წარმოიდგინეთ წიგნი, რომლის ასაწევად ორი ზრდასრული მამაკაცის ძალაა საჭირო. წიგნი, რომლის ფურცლების გასაკეთებლადაც 160-ზე მეტი ხარი დაკლეს. ლეგენდა ამბობს, რომ ეს გიგანტი ერთ ღამეში შეიქმნა, ხოლო მისი თანაავტორი თავად სატანა. 800 წელია კაცობრიობას სვამს კითხვას, ვინ შექმნა მსოფლიოში ყველაზე დიდი შუა საუკუნეების ხელნაწერი, კოდექს გიგას. და რაც მთავარია, რატომ არის მისი ყველაზე საიდუმლო გვერდები წიგნიდან გამქრალი. დღეს ჩვენ ჩავალთ შუა საუკუნეების ყველაზე ბნელ ლაბირინთებში, რათა გავიგოთ სიმართლე, რომელიც მეცნიერებმა 100 წლეულების შემდეგ აღმოაჩინეს. ჩვენი ისტორიის დასაწყისისთვის დროის მანქანა ზუსტად 800 წლით უკან. მე-13 საუკუნის დასაწყისში დაახლოებით 1230 წელს უნდა გავაკეთოთ. მოქმედების ადგილი ბოჰემია, წმინდა რომის იმპერიის გული. დღეს ეს მხარე ასოცირდება ტურისტებთან, სიმშვიდესთან, ულამაზეს ბუნებასთან და წარმოუდგენლად საინტერესო არქიტექტურასთან. მაგრამ მაშინ ცენტრალური ევროპა დუღდა. ეს იყო ეპოქა, როდესაც ძველი სამყარო იცვლებოდა, ბოჰემიის სამეფო კი პრჟემისლოვიჩების დინასტიის მეთაურობით ოქროს ხანაში შედიოდა. მეფე ოტოკარ პირველმა და მისმა მემკვიდრე ვენცესლავმა შეძლეს ბოჰემია რეგიონის უძლიერეს პოლიტიკურ მოთამაშედ ექციათ. ეს იყო მიწა, სადაც ახლად აღმოჩენილი ვერცხლის მაღაროებიდან უზარმაზარი სიმდიდრე მოედინებოდა. მაგრამ ამ სიმდიდრის პარალელურად ადამიანების სულებში აბსოლუტური წყუდიადი და შიში ბატონობდა. მე-13 საუკუნის დასაწყისი ეს გახლავთ პერიოდი, როდესაც ევროპაში ფეოდალიზმი პიკს აღწევს. ქალაქები იზრდება, თუმცა ადამიანის სიცოცხლის ფასი კვლავ მინიმალურია. სიკვდილი, ავადმყოფობა, შიმშილი ეს ყოველდღიურობის ნაწილია. და იმისთვის, რომ გავიგოთ, რატომ გაჩნდა კოდექსში ეშმაკის სახე, მისი პორტრეტი, უნდა ჩავწუდეთ იმდროინდელი ადამიანის ფსიქოლოგიას. მე-13 საუკუნის დასაწყისი ეს გახლავთ კათოლიკური ეკლესიის აბსოლუტური ტირანიული ძალაუფლების ხანა. რომის პაპი ინოკენტი მე-3 აცხადებს, რომ პაპი არის ქრისტეს მონაცვლე დედამიწაზე და იგი ყველაზე მაღლა დგას, თვით მონარქებზე მაღლაც კი. სწორედ ამ დროს 1215 წელს ლატერანის საეკლესიო კრებაზე წყდება უმნიშვნელოვანესი საკითხი. ეკლესია აძლიერებს ბრძოლას ერესის წინააღმდეგ, ანუ განსხვავებული აზრის წინააღმდეგ. იბადება სტრუქტურა, რომლის სახელიც დღესაც კი შიშის ზარს სცემს ადამიანებს, წმინდა ინკვიზიცია. სამხრეთ საფრანგეთში კოცონი გიზგიზებს, გიგანტური კოცონი, რომელშიც ათეულობით კატარს წვავენ. რელიგიური ფანატიზმი პიკშია და მე ამის შესახებ ძალიან საინტერესო ორი ვიდეო მაქვს გადაღებული, აუცილებლად ნახეთ ისინი, აი მათი გარეკანები. უნდა აღვნიშნო, რომ შუა საუკუნეების ადამიანებისთვის სატანა და ეშმაკი ზოგადად და დემონები ეს არ არის რაღაც აბსტრაქტული იდეა, არამედ ეს არის ფიზიკური ხელშესახები არსებები, რომლებიც ტყეებში, ბნელ შუკებში ადამიანებს უსაფრდებიან, იპარავენ მათ სულებს, ისინი იწვევენ სხვადასხვა ეპიდემიებს, ასევე ომებს, ხანძრებს და ყველაფერი უბედურება თუ კი რამ ხდება დედამიწაზე, სწორედ მათი ხელით კეთდება. ფაქტიურად იმ პერიოდში ადამიანის გონება ორად არის გაყოფილი. არსებობს ბოროტი და არსებობს კეთილი. ბოროტები ესენი არიან ეშმაკები და დემონები, ხოლო კეთილი ეს არის კეთილი ღმერთი. შუალედი არ არსებობს. გამარჯობა, მე ვასილ გაბუნია ვარ და დღეს ფაქტიურად წინა ორი ვიდეოს გაგრძელება გვექნება. ჩემმა ერთ-ერთმა მაყურებელმა შემომთავაზა ეს თემა და მეც დიდი სიამოვნებით გავაკეთე. მე კარგა ხანია ჩაფიქრებული მქონდა კოდექს გიგასზე ვიდეოს გაკეთება, მაგრამ რაღაც ვერ დავიქოქე და რადგან წინა ორი ვიდეო ფაქტიურად გახლავთ იმის დასაწყისი, რაზეც დღეს მე ვისაუბრებ, ამიტომ ლოგიკური იქნებოდა, რომ ახლა გამეკეთებინა ეს ვიდეო და არ გადამედო, როგორც ამბობენ ხოლმე, შორეულ ყუთებში სადღაც, რომლებშიც მე რაღაც სცენარები მაქვს, რა თქმა უნდა, გადანახული და ნელ-ნელა ვაცოცხლებ მათ. დღევანდელი ვიდეო ძალიან საინტერესო იქნება, მართლა ძალიან საინტერესო, როდესაც მე ამ თემაზე ვმუშაობდი, ბევრი ფაქტი ვიპოვე ისეთი, რომელიც შეიძლება არ იცოდეთ, მე ვეცდები, რომ ყველაში
ცოტა ღრმად შევიდე და არა მხოლოდ შრალად მოგიყვეთ თუ რას წარმოადგენს ეს მართლაც უნიკალური ხელნაწერი, არამედ გავაფართოვო და ზოგადად გაჩვენოთ ის სურათი თუ სად როგორ რა პირობებში რა სიბნელეში და ზოგჯერ რა სინათლეში იქნებოდა ეს მართლაც უნიკალური ნიმუში ადამიანის გენიისა. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება ვიდეოს აუცილებლად უყუროთ ბოლომდე. ვიდეო არ იქნება მოკლე, მაგრამ იქნება ძალიან სახალისო. სახალისო მოსასმენად და საყურებლადაც მე ვეცადე რომ მაქსიმალურად მეტი ვიზუალური მასალა მომეგროვებინა და ამიტომ თუ მას თქვენ უყურებთ მაგალითად ტელევიზორში ძალიან ბევრს მოიგებთ. იმიტომ რომ მართლაც აქ სანახაობა ბევრი იქნება განსაკუთრებით 2-3 თავში ჩემი ვიდეოსი. მოწონების ნიშანი ახლავე დასვით, იმიტომ რომ გარწმუნებთ ძალიან ჩაგითრევთ ვიდეო და შემდეგ დაგავიწყდებათ. ასე მაინც გადამიხადოთ მადლობა. ვიდეოს რომ ნახავთ, შემდეგ დაწერეთ კომენტარები, თქვენი მოსაზრებები ამ ყველაფრის შესახებ და რა თქმა უნდა გადააზიარეთ სოციალურ ქსელებში ვიდეო ბმულით ეს მეტ ადამიანს მოიზიდავს და რა თქმა უნდა შეატყობინეთ თქვენს ახლობლებს, ნუ იქნებით ეგოისტები, რომ არსებობს ასეთი არხი და ამ არხზე საინტერესო ვიდეოები იდება ხოლმე. მე ასევე მკითხა ერთ-ერთმა მაყურებელმა რა პერიოდულობით დეპო. სამწუხაროდ აი ეს ვერ გავაკეთე, ვერ მოვაბი თავი უკვე მესამე წელია ჩემი არხი არსებობს, რომ რაღაც ერთი გარკვეული დრო ავირჩიო. როგორც წესი მე ვარჩევ ხოლმე პარასკევ დღეს, მაგრამ არ გამოდის ასე. როდესაც ვამთავრებ ვიდეოს, მე პირდაპირ დებ მას და შემდეგ ველოდები თქვენს რეაქციას. გადმოწერე ქარუს აპლიკაცია და გამოიძახი ავტოასისტენტი, რომელიც მანქანას წაიყვანს და შეამოწმებინებს საუკეთესო ხელოსანს. მისგან გაიგებ თუ რა არის გასაკეთებელი და რა დაგიჯდება მომსახურება. მხოლოდ შენი თანხმობის შემდეგ იწყება მანქანის რემონტი. მომსახურების ყველა ეტაპზე ხელოსანი გიგზავნის ფოტოებს, ამიტომ ზუსტად იცი თუ რა ხდება შენი მანქანის თავს. ქარო არ გახლავთ უბრალოდ მანქანის შეკეთების სერვისი, იგი თქვენი დროის, ფულის და ნერვების დაზოგვის გარანტია. კარგით, მაშინ გავაგრძელოთ ჩვენი თემა და ჩავიდეთ 800 საუკუნით ქვემოთ კაცობრიობის ისტორიაში. ინკვიზიცია, რომელზეც მე უკვე გითხარით და რომელიც ინოჩენტო მეორის დროს შეიქმნა და ამ პაპმა გადაწყვიტა რომ დომინიკელების ორდენის ბაზაზე შეექმნა ფაქტიურად საეკლესიო სასამართლო. მე ცოტა განვავრცობ ინკვიზიციის თემას, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო ორგანიზაციაა თვითონ, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გადაწყვიტა შუა საუკუნეების ევროპაში, მაგალითად ის რომ ეს იყო ვატიკანის პასუხი იმ საოცარ კრიზისზე, რომელიც კათოლიკურ ეკლესიას დაუდგა ამ პერიოდში. იგივე მე როდესაც კატარებზე გესაუბრებოდით, შეუბრალოდ შეგახსენებთ, რომ კატარების მოძრაობა, კატარების რელიგია, მოდით ასე დავარქვათ, ეს ქრისტიანული რელიგიის ერთ-ერთი განაყოფი, ძალიან მომძლავრებული იყო ჩრდილოეთ იტალიაში, სამხრეთ საფრანგეთში, ეს ორი უმდიდრესი რეგიონია ევროპის ბეღელად, ევროპის მარანად ცნობილი ორივე და ფაქტიურად ისინი გამოვიდნენ პაპის დაქვემდებარებიდან. კატარები ამბობდნენ, რომ თვით პაპი და მისი ეკლესია, კათოლიკური ეკლესია არის ჩაფლული კორუფციაში, ინდულგენციების გაყიდვაში, ინდულგენციებზე მე ცოტა დაწვრილებით ვისაუბრე წინა ვიდეოში, აუცილებლად ნახეთ იგი. გარყვნილებაში, სიმდიდრეში, ფუფუნებაში, ესე იგი ადამიანებს უпроსორად ეკლესიის მსახურებს, კათოლიკური ეკლესიის მსახურებს სხვა არაფერი აინტერესებთ გარდა იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი ფული იშოვონ, რაც შეიძლება მეტი ღვინო დალიონ, კარგად ისადილონ და ლამაზ ქალებთან გაერთონ. ანუ ფაქტიურად აკეთებენ ყველაფერი იმას, რასაც ხვებს უგზალავენ. და ამას აკრიტიკებდნენ სწორედ კატარები, ხალხი გადადის მათ მხარეს მასიურად, ფაქტიურად ერესმა, ანუ განსხვავებულმა აზრმა, ან კათოლიკური ეკლესიის ძირგამომთხრელმა ორგანიზაციამ ხელში ჩაიგდო, ისევ ვიმეორებ, ძალიან სუყელ უკმა, ძალიან მდიდარი რეგიონები ევროპისა. ამას რა თქმა უნდა პაპი და განსაკუთრებით ისეთი პაპი, როგორიც გახლავთ ინოკენტი მესამე, იგივე, რომელიც თვლიდა, რომ იგი იყო ქრისტეს შემცვლელი
დედამიწაზე, თუ ქრისტე იყო ცაში, ზეცაში, იგი იყო დედამიწაზე და რომ მისი ძალაუფლება არის განუსაზღვრელი და აბსოლუტურად არაფერი არ აკავებს მას, რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანისთვის მსგავსი ორგანიზაციის არსებობა იყო სრულიად მიუღებელი. და 1209 წელს ხდება წარმოუდგენელი რამ ქრისტიანობის ისტორიაში, მაშინ, როდესაც ინოკენტი მესამე ჯვაროსნებს მოუწოდებს ქრისტიანების გასანადგურებლად. თუ აქამდე ჯვაროსნული ომები ტარდებოდა და ლაშქრობები ტარდებოდა მუსლიმებისგან იერუსალიმის დასაცავად, მუსლიმებისგან წმინდა მიწის გასათავისუფლებლად, ამჯერად ინოკენტიმ მოუხმო ჯვაროსნებს, რომ თავისიანები გაენადგურებიათ, რომელიც შემდეგ გადაიზარდა ეგრეთ წოდებულ ალბიგოურ ომებში, რომლის დროსაც 1 მილიონი ადამიანი გაიჟუჟა სამხრეთ საფრანგეთსა და ჩრდილოეთ იტალიაში. თქვენ გახსოვთ, რომ პაპის ლეგატმა არნოლდ ამალრიკმა ერთ-ერთი ქალაქის ბეზიეს აღების დროს სამხრეთ საფრანგეთში წარმოთქვა საშინელი სიტყვები. როდესაც მას კითხეს, იქ კათოლიკებიც არიან და კატარებიც, როგორ გავარჩიოთ, ვინ დავხოცოთ, კატარები ვიცით რომ უნდა დავხოცოთ, მაგრამ კათოლიკები და მაშინ ამალრიკმა თქვა, დახოცეთ ყველა. ბავშვიან ქალიან მოხუციანად, ღმერთი თავისიანებს იქ იცნობს. როგორც იქნა ომი დასრულდა, კატარები დამარცხდნენ, ნაწილი კოცონზე დაიწვა, ნაწილმა აღიარა, რომ ერესში იყვნენ გადავარდნილები და მოინანიეს, ნაწილიც კი ძალიან მცირე ნაწილი იატაკქვეშეთში გადავიდა. მაღაზიათა ქსელი Family ქუთაისში. უბნის პატარა მაღაზიით დაწყებული ბიზნესი. მაღაზიებისა და მზა საკვების საწარმო Family Food-ის 30 ფილიალი ქუთაისში, ზესტაფონსა და სამტრედიაში. ყველაფერი ერთ სივრცეში. ძირითადი პროდუქტები, ახალი ხილბოსტნეული, საგამცელერიო საგნები, სათამაშოები და გალანდერია. Family Food, მზა საკვები და საკონდიტრო ნაწარმი. საუკეთესო არჩევანი, როცა დრო შეზღუდულია, ხარისხი და გემო კი პრიორიტეტად რჩება. ჯვაროსნულმა არმიამ მაინც ვერ შეძლო ფარული ერესის დამარცხება. ვატიკანს დაშირდა არა ბრმა ძალა, ანუ მახვილი და ცეცხლი, მხოლოდ არამედ ინტელექტუალური სტრუქტურა, რომელიც შეძლებდა ადამიანების გონებაში შეღწევას და ფარული აზრების გამოაშკარავებას. და ასე იბადება ერეტიკული უკეთურობის გამოძიების ორგანიზაცია. იგივე წმინდა ინკვიზიცია, რომელიც საბოლოოდ გააფორმა პაპმა გრიგოლ მეცხრემ 1231 წელს. ეს წელი ითვლება ინკვიზიციის დაბადების წლად. პაპმა ეს მისია მიანდო ახლად შექმნილ ბენედიქტელთა და განსაკუთრებით დომინიკელთა ორდენს. დომინიკელებს ხალხში მეტსახელად დომინიკანეს უწოდებდნენ, ანუ უფლის ძაღლებს და უფლის ნაგაზებს უпроსწორად. ისინი იყვნენ უმაღლესი განათლების მქონე ინტელექტუალები, თეოლოგები, ფსიქოლოგები, იურისტები, რომელთა ერთადერთ მიზანს აი ამ ორგანიზაციის წარმოადგენდა ერესის გამოვლენა ნებისმიერი მეთოდით და შემდეგ ამ ერესის განადგურება. ასევე რა თქმა უნდა ამ ერესის მატარებლების, ანუ ერეტიკოსების გამოვლენა და მათი განადგურება. მათი მიზნები რა იყო? ეს იყო იდეოლოგიური მონოპოლიის შენარჩუნება, ანუ შუა საუკუნეებში ეკლესია იყო ერთადერთი სოციალური ინსტიტუტი, რომელიც აერთიანებდა ევროპის ეკლესიებს, აქედან გამომდინარე ევროპის ქვეყნებს და იგი მისი ავტორიტეტის შერყევა ფაქტიურად ითვლებოდა სახელმწიფოებრივი სისტემის ნგრევად და არა მხოლოდ ერთი სახელმწიფო სისტემის ნგრევად, არამედ ფაქტიურად აი ამ ევროპული გაერთიანების, კათოლიკური გაერთიანების სისტემის ნგრევად, რასაც პაპი ვერ დაუშვებდა. ოფიციალური თეოლოგიით ინკვიზიტორის მიზანი იყო არა ცოდვილის მოკლა, არამედ მისი იძულება მოენანიებია ცოდვები და მონანიებული ერეტიკოსი გაცილებით დიდი სიმდიდრე იყო ეკლესიისთვის და რა მეთოდებით ამაზე მოგიყვებით ცოტა ხანში მოატრიალეს თავისკენ და ეს ეთვლებოდათ პლუსად. მაგრამ ადამიანები, რომლებიც არ აღიარებდნენ თავიანთ დანაშაულს, რა თქმა უნდა, ჭალებში დანაშაულს, არ ინანიებდნენ ამას, ისინი ითვლებოდნენ ერესში ჩავარდნილებად და მათ აგზავნიდნენ კოცონზე. ასევე ინკვიზიციის ხელში იყო ფინანსური კონტროლი. თვითდაფინანსებადი ორგანიზაცია იყო. მაგალითად, აი ბრალდებულის ქონება
ფაქტიურად რომელსაც ბრალს დაძდებდნენ და არა აქ მნიშვნელობა თქვა მას კოცონზე გაუშვებდნენ თუ ციხეს მიუჟინდნენ ვალდებული იყო მთელი მისი ქონება გადაეცა ინკვიზიციისთვის და ნაწილი ამ ქონებისა მიდიოდა იმ ადამიანებზე რომლებიც ამ ერესის გამოვლენაში ეხმარებოდნენ ინკვიზიტორებს ანუ ჩვეულებრივ დამსმენებზე ცრუ მოწმეებზე რომლებსაც რომლის ინსტიტუტი არ მოშლილა და დღესაც მშვენივრად მუშაობს, აი აწყობილია ძალიან ბევრ სახელმწიფოში. ასევე რა თქმა უნდა ინკვიზიცია გახდათ როგორც დღევანდელი საიდუმლო სამსახურები, პაპის ტახტის პოლიტიკური იარაღი, იმიტომ რომ ინკვიზიტორებს თავისუფლად შეეძლოთ ნებისმიერი მონარქი, მით უმეტეს თავადი და მართველი ამა თუ იმ მიწის რომელიც დაუპირისპირდებოდა ან გაივლებდა გულში ვატიკანთან დაპირისპირებას, გამოეცხადებიათ ერესის მფარველად და მისთვის ლეგიტიმაცია დაეკარგათ ყველაზე ნაკლები სასჯელი იყო. ინკვიზიციამ შექმნა სასამართლო წარმოების სრულიად ახალი ტიპი. ევროპაში მაშინ მოქმედებდა ეგრეთ წოდებული სააკუზაციო სისტემა, როცა თუ ვინმეს ბრალს დებდა, იგი ვალდებული იყო საჯაროდ დაემტკიცებინა, ფაქტებით დაემტკიცებინა, რომ ადამიანი არის დამნაშავე. ანუ მე ვიღაცა დავასმინე, დავდე მას ბრალი, რომ თქვა ერეტიკოსია, ან რაღაცა მოიპარა, მე იძულებული ვარ კი არა, მე ვალდებული ვარ, რომ ეს ყველაფერი დავამტკიცო. წინააღმდეგ შემთხვევაში მე მედება ბრალი, როგორც ცრუ მოწმეს, როგორც ფაქტების გამყალბებელს და მე მომისჯიან იმას, რაც უნდა მიესაძათ ბრალდებულისთვის. და რა თქმა უნდა ამ პროცესში მონაწილეობდა მოსამართლე, მოწმეები და ადვოკატები. ხოლო ინკვიზიციამ შექმნა თუ შეიძლება ამას სასამართლო დავარქვათ, თქვათ, კარგით სასამართლო ჭყალებში, სადაც თვით მოსამართლე იყო გამომძიებელიც, ბრალდებელიც, ადვოკატიც და რა თქმა უნდა მოსამართლეც. პროცესი იწყებოდა ეგრეთ წოდებული მოწყალების ვადის გამოცხადებით. რას ნიშნავდა ეს? მაგალითად, სანამ ინკვიზიცია სადღაც შევიდოდა, რომელიმე ქალაქში და ეს ინკვიზიტორები ეს ჯგუფი დადიოდა, რომლებიც სხვადასხვა ქალაქებში შედიოდა, პატარა ქალაქებში, დიდ ქალაქებში მუდმივ მოქმედი ჯგუფები იყო ინკვიზიტორების, იქ სადაც დომინიკელთა ორდენი იყო და მათ ჰქონდათ თავიანთი მონასტერი, ხოლო აი ესეთი გასვლითი თამაშებისთვის იყო ჯგუფი რამდენიმე ათეულკაციანი, ამ ათეულკაციდან 7-8 კაცი იყო თვით უშუალოდ ინკვიზიტორი, ხოლო დანარჩენები იყვნენ სამხედროები, რომლებიც ამ ყველაფერს აღასრულებდნენ და აი შევიდოდა ინკვიზიცია რომელიმე ქალაქში და მოწყალების ვადას აცხადებდა. 2 კვირის განმავლობაში მოსახლეობა ვალდებული იყო მოენანიებია ცოდვები, მისულიყვნენ ინკვიზიტორებთან და მათი ცოდვების შესახებ მომაკვდინებელ ცოდვებზეა საუბარი. ესაუბრად და მოენანიებიათ იგი. თუ ასეთი რამ არ მოხდებოდა, უკვე ინკვიზიტორები იწყებდნენ დაპატიმრებებს. ანუ ეჭვმიტანილების დაპატიმრებებს, რა თქმა უნდა, მთელ ქალაქში არ აპატიმრებდნენ, მაგრამ აი ვიღაცამ დაასმინა ეგერის რაღაც შავ მაგიაშია გახურული ეს ერეტიკოსი, იმა რაღაცა ცუდად თქვა, იმა რაღაცა ცუდად გაიფიქრა. აი ამ ხალხს აკავებდნენ და იყავდათ სასამართლოზე. რა თქმა უნდა, ისე ვიმეორებ, ადვოკატი აქ არ არსებობდა, იმიტომ რომ რაღაც სადეს ადვოკატებმა, მაშინ იყო ეს ინსტიტუტი არსებობდა, სადეს ადვოკატებმა გამოსარჩლება ერეტიკოსების და თვითონ ისინი აღიარეს ერეტიკოსებად და ამის შემდეგ ვინღა გაბედავდა ერეტიკოსის დაცვას. ამიტომ ყველაფერი ძალიან სევდიანად წარიმართა. და ეს ისედაც დამძიმებული სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმდა 1252 წელს, როდესაც პაპმა ინოკენტი უკვე მე-4-მ გამოსცა ბულა, ანუ ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც ოფიციალურად დაუშვეს წამების გამოყენება დაკითხვის დროს. მაგრამ აქაც არსებობდა ესეთი მკაცრი ბიუროკრატიული წესები. წამება უნდა მომხდარიყო სისხლის გარეშე, ანუ სისხლი არ უნდა გამოსულოდა ადამიანს, მისი კიდურები არ უნდა დაზიანებულიყო, მაგრამ შიგნით რა ხდებოდა ადამიანის ორგანიზმში, აი ეს უკვე ცოტა სხვა მომენტი იყო. ამიტომ მოიგონეს ეგრეთ წოდებული სახსრებში გაჭიმვა ადამიანის, წარმოიდგინეთ ეს იყო სპეციალური აპარატები, რომლის საშუალებითაც ადამიანებს ჭიმავდნენ და რა წარმოუდგენელი ტკივილი იქნებოდა. ასევე იყენებდნენ წყლით წამებას, როდესაც ადამიანს თავს აყოფინებდნენ წყალში, ან ის ცნობილი
წამების მეთოდი, როდესაც ადამიანს პირსახოთ საფარებენ და ზემოდან წყალს ასხამენ სახეზე. როდესაც ეს წყალი ჩადის ფილტრებში და ადამიანი იძულებულია თქვას, თორე სხვა შემთხვევაში იგი უბრალოდ დაიღუპება. ხო, ესეც იყო, რომ ადამიანი არ უნდა მომკვდარიყო წამების დროს. თუ გაუძლებდი, მაგრამ მეორე მომენტია, რადგან ვიღაცები უძლებდნენ ამ ყველაფერს, პაპმა გამოსცა დააწია ამბულას მეორებულა, რომლის მიხედვითაც შენ შეგეძლო რამდენჯერმე გაგემეორებინა, მანამ გაგემეორებინა ეს წამებები, სანამ ადამიანი ან არ აღიარებდა ერეტიკოსობას, ან არ მოინანიებდა. და ესეთ პირობებში უხდებოდა ცხოვრება მაშინ ადამიანს. ინკვიზიციის როლი ევროპის ისტორიაში საკმაოდ ტრანსფორმაციული აღმოჩნდა და მან რადიკალურად შეცვალა ევროპული ცივილიზაციის სახე რამდენიმე მიმართულებით. პირველი ის იყო, რომ შიშის და პარანოის ინსტიტუციონალიზაცია მოხდა. ადამიანები მუდმივი შიშის ქვეშ იყვნენ, მუდმივად ეშინოდათ იმის, რომ რამე სხვა ხო არ ვთქვი ისეთი, რამე ხო არ გავაკეთე ისეთი, სადაც ცუდად ხო არ გავიხედე. საზოგადოებაში ფაქტიურად ნდობა გაქრა. მეზობელი მეზობელს აბეზღებდა, შვილი მამას აბეზღებდა, მეგობარი მეგობარს და რა თქმა უნდა, ამან ყველაფერმა ძალიან შეაფერხა ცივილიზაციის, ევროპული ცივილიზაციის განვითარება, კერძოდ მეცნიერების, იმიტომ რომ მეცნიერებს ძალიან რთულად ჰქონდათ საქმე. საკმარისი იყო შენ გეთქვა, რომ დედამიწა მრგვალია, ან სადღაც სხვაგან ტრიალებს, ან სადღაც სხვაგან რაღაც სხვანაირად წარმოიშვა ადამიანი, რომ შენ მომენტალურად, რა თქმა უნდა, ერეტიკოსების ჯგუფში ეწერებოდი და ძალიან ბევრი უსიამოვნება, რბილად რომ თქვა, არ აქცდებოდა. მეორე გახლდათ ის, რომ ცენტრალიზებული სახელმწიფოები გაძლიერდა ამ დროს. ყველაზე მკაცრი ფორმა ინკვიზიციამ გაგიკვირდება და მიიღო არა იტალიაში, სადაც ვატიკანი მდებარეობს, არამედ ესპანეთში. ესპანეთში მოღვაწეობდა პირველი გენერალი ინკვიზიტორი, მთავარი ინკვიზიტორი, ძალიან ცნობილი, ძალიან ნიჭიერი და პარალელურად უსასტიკესი ტომას ტორკვემადა. იგი იქცა ეთნიკური და რელიგიური წმენდის იარაღად ებრაელებისა და მავრების წინააღმდეგ, ასევე მეცნიერების წინააღმდეგ, ძალიან ბევრი რამის წინააღმდეგ, რამაც საბოლოოდ ესპანეთი საკმაოდ აბსოლუტურ მონარქიად აქცია და რაღაც პლუსებიც მოუტანა მას ამ მხრივ. მესამე ეს გახდა სასამართლო ბიუროკრატიის განვითარება და პარადოქსია, მაგრამ ინკვიზიციამ კაცობრიობას დაუტოვა არქივების წარმოების, დოკუმენტირების, სისტემატიზაციის და პროტოკოლების შედგენის მთელი სისტემა და აქედან გამომდინარე ჩვენ ამ საუკუნეებს ძალიან კარგად ვიცნობ. ამიტომ ვიცით ჩვენ ძალიან კარგად ამ პერიოდის ისტორია. რატომ მაინც და მაინც ცეცხლი, რატომ იყო ცეცხლი აუცილებელი იარაღი ერესთან ბრძოლის? საქმე იმაშია, რომ დაჯის ასეთი მეთოდი ეკლესიისთვის იყო ორლესული ხმალივით. ერთი ის, რომ ადამიანი საშინელი ტანჯვით იღუპებოდა და მეორე ის, რომ მეორე ყველაზე რთული და მძიმე მორწმუნე ადამიანისთვის იყო ის, რომ იგი სხეულს კარგავდა. მეორედ მოსვლის დროს, როდესაც საფლავებიდან მიცვალებული აღდგებოდნენ, შენი სხეული უბრალოდ არ იყო არსად. და ეს ადამიანისთვის ძალიან დიდ ტრაგედიად, ორმაგ ტრაგედიად იქცეოდა. ახლობლებისთვის, ამ ადამიანის და რა თქმა უნდა თვითონ ადამიანისთვის. კიდევ გარდა ამისა არსებობდა, რა თქმა უნდა, თეოლოგიური მიზეზებიც, ეს იყო ის, რომ ცეცხლი წმენდს და ზოგადად გამწმენდია, წმინდა ელემენტია. ინკვიზიცია თავად სხვადასხვა არ წვავდა დამნაშავეებს, თვითონ მისაწვდიდა დამნაშავეებად. იგი ამას ყველაფერს ანდობდა საერო ხელისუფლებას. სხვაჯერ მიაყოლებდნენ ხოლმე ეს აუცილებელი, როგორც მირანდას კანონია, ხო? დაახლოებით ასეთი მირანდას კანონი არსებობდა იქაც, როდესაც ადამიანს გადაცემდნენ საერო ხელისუფლებას და ეტყოდნენ, რომ დასაჯელია ეს ადამიანი, თან დააყოლებდნენ, გთხოვთ მოეპყროთ მას მოწყალებით და სისხლი არ დაუღვაროთ. ეს სისხლის დაუღრელად ადამიანს უშვებდნენ კოცონზე. აქ მე ერთ გადახვევას გავაკეთებ, ჩემმა მაყურებელმა კომენტარებში დამიწერა, რომ და ძალიან სამართლიანად და მე უბრალოდ აღარ განვავრცე იქ და რაღაც მოკლედ თქვი ეს ამბავი, რომ ჯორდანო ბრუნო, რომელიც 1600 წელს ინკვიზიციამ დაწვა კოცონზე, იგი არ დაუწვიათ
მხოლოდ კოპერნიკის ჰელიოცენტრული სისტემის აღიარების და მისი მხარდაჭერის გამო, ანუ რომ დედამიწა ტრიალებს მზის ირგვლივ და არა მზე ტრიალებს დედამიწის ირგვლივ. რეალური ბრალდებების შემდეგი იყო თვითონ ჯორდანო გახლდათ ბერი და მან შეუბრალებელი რაღაცეები ჩაიდინა, მაგალითად იგი უარყოფდა ფუნდამენტურ რელიგიურ დოგმებს, წმინდა სამებას, იესო ქრისტეს ღვთაებრიობას, ქალწულობას, მარიამისას და ასევე ტრანსსუბსტანცირებას, ანუ როდესაც ჩვენ ღვინოს ქრისტეს სისხლად მივიჩნევთ, ხოლო პურს ქრისტეს ხორცად. ასევე იგი იყო მიმდევარი პანთეიზმის და მაგიის. იგი თვლიდა, რომ ღმერთი და სამყარო ერთი მთლიანობაა და არ არსებობს რაღაც პერსონალური რაღაც ღმერთი, რომელიც ცალკე ზის სადღაც და განაგებს ამ ყველაფერს. ასევე მას ბრალად ედებოდა ჰერმეტული მაგიით დაინტერესება და პრაქტიკები. მას ასევე სჯეროდა რეინკარნაციის, ანუ სულების გადასახლების. და ნუ რა თქმა უნდა, კოსმოლოგიური ერესიც, როდესაც იგი ამბობდა, რომ ჩვენ მარტო არა ვართ, ჩვენს გარშემო არის სამყაროები კიდევ და ღმერთს მარტო ერთი არ გაუჩენია. ანუ ეს სამყაროები ბევრია და მათ შორის, რა თქმა უნდა, იყო ჰელიოცენტრული სისტემაც. ამიტომ მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს მაყურებლებს, რომლებმაც შემახსენეს, რომ მართლაც ჯორდანო ბრუნო მხოლოდ და მხოლოდ ჰელიოცენტრული სისტემის მხარდაჭერის გამო არ დაუწვავთ ცეცხლზე. თუმცა რაც არ უნდა იყოს, ადამიანი შეეწირა თავის იდეებს. და რომ დავასრულოთ საუბარი ინკვიზიციაზე, მე მაინც მინდა მოვიყვანო რაღაც ციფრები ლიტერატურაში, განსაკუთრებით მე-19 საუკუნის ლიტერატურაში, როდესაც ძალიან მოდაში იყო კათოლიკური ეკლესიის კრიტიკა და ეს პროგრესულად და ესეთ კარგ ტონად ითვლებოდა და სამართლიანადაც ძალიან ბევრი ცოდვა მიუძღოდა კათოლიკურ ეკლესიას. ამ დროს გაჩნდა ესეთი მოსაზრება, რომელიც დამკვიდრდა შემდეგ, რომ ინკვიზიციამ თავისი არსებობის მანძილზე ათეულობით, 1000 და მილიონობით ადამიანი გაანადგურა. მაგრამ ეს ასე არ იყო. ჩვენ ხელთ გვაქვს ზუსტი ციფრი მათ მიერ ადამიანების სიკვდილით დაჯისა. ეს არის 4772 ადამიანი. პრინციპში ხა იმ საუკუნეების განმავლობაში, რასაც ისინი მოღვაწეობდნენ ჯვალებში, რა თქმა უნდა, ეს არც თუ ისე ბევრია. სხვადასხვა იგივე ესპანეთში, რომელიც ძალიან სასტიკი, აი ტორკვემადას განსაკუთრებული წისასტიკით გამოირჩეოდა თქვი და იქაც კი მხოლოდ 2% მიდიოდა კოცონზე. ანუ დანარჩენებს თუ ბრალდებული იყო ადამიანი, სრულდებოდა ან საპროცესო გარიგებით, დღევანდელი გაგებით, მონანიებით, ფულადი ჯარიმით, ქონების კონფისკაციით, სირცხვილით, საჯარო სირცხვილით, ან ციხით. 2% თქვათ, რომ ყველაზე სასტიკი ინკვიზიციისთვის არც თუ ისე ბევრია, ხო? დღეს რამდენი პროცესი იცით თქვენ, რომ გამართლებული იყოს ადამიანი, ხო? ძალიან ცოტაა დღესაც კი და ხა იმ დროს, როდესაც ასეთი დამახინჯებული იურისპრუდენცია იყო, მაინც 2% მე არ მიმაჩნია, რომ ბევრია. აქ მე კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რამ უნდა ვახსენო, ამას უბრალოდ გვერდს ვერაულით, სადაც ინკვიზიციაზე საუბრობ და კოცონზე დაწვებზე, რა თქმა უნდა გავიხსენოთ აუცილებლად ალქაჯებზე, ქაჯებზე ნადირობა. ნადირობის პერიოდი, რომელიც დაიწყო ასევე სადღაც მე-16 საუკუნიდან სხვადასხვა. აგერ ფაქტიურად რამდენიმე 400-500 წლის წინ, ხო? და დაიწყო მაშინ, როდესაც ევროპაში უკვე კარგა მოძლიერებული არის პროტესტანტიზმი და სწორედ პროტესტანტებმა, აი ამ პროგრესულმა, შეიძლება ითქვას, მორწმუნეებმა საფუძველი ჩაუყარეს საშინელ ტრადიციას, ალქაჯებზე ნადირობას. 1486 წელს გერმანელმა ინკვიზიტორმა ჰაინრიხ კრამერმა დაწერა ძალიან ცნობილი წიგნი მალეუს მალეფიკარუმ. ეს არის ალქაჯების ურო, ასე ქვია მას, ანუ აქ არის ნამდვილი ფსიქიურად დაავადებული ადამიანის მიერ დაწერილი გზამკვლევი, თუ როგორ უნდა გამოვავლინოთ ალქაჯები და როგორ უნდა ვინადიროთ მათზე და როგორ უნდა ვაწამოთ და მე რანაირად უნდა დავწვათ. და საინტერესო რამ მოხდა, წიგნის გამოსვლიდან ძალიან მოკლე პერიოდში
ჩვენი კრამერი კათოლიკურმა ეკლესიამ ინკვიზიციისგანაც განკვეთა და საკუთარი ეკლესიიდანაც იმდენად მძიმე წიგნი იყო ეს და კელნის თეოლოგთა ტრიბუნალმა საერთოდ დაგმო ეს წიგნი და ბრძანა მისი განადგურება, მაგრამ იგი უკვე ძალიან იყო გავრცელებული და განსაკუთრებით უბრალო ხალხს მოსწონდა ეს ყველაფერი. რატომ? მათ შეეძლოთ დაებრანებინათ ნებისმიერი ადამიანისთვის, ძირითადად ეს ქალები იყვნენ, მოხუცი ქალები, რომელთა თქვათ შეიძლება მათი ქონება უნდათ, შეიძლება რაღაცა დარმოეწონათ, იმას რაღაცა კბილი არა აქვს ისე ამოსულია, ეს რაღაცა ცალთვალა, იმას ყურს აკლია, ესე იგი სადღაცა სატანასთან ერთად ორგიებში მონაწილეობს და დაიწყო ამ საცოდავ ქალებზე ძირითადად ნადირობა, ისეთი ნადირობა, რომ თვით ესპანელი ინკვიზიტორებიც კი შეაძორწუნა და მთავარმა ინკვიზიტორმა ალონსო დე სალაზარ ფრიასმა ჩაატარა კრება, სადაც განაცხადა და შემდეგ ეს გავრცელდა ყველგან, რომ არანაირი ჯადოქრობა არსად არ ხდება. ალქაჯები არ არსებობენ მანამ, სანამ ჩვენ მათზე საუბარს ან წერას არ დავიწყებთ და ყველაფერი ღმერთის მიერ არის შექმნილი, სწორედ მას ღმერთს აქვს მისტიური ძალა და არა ვიღაც მოხუც ქალს, რომელიც ჩვენ თვალში არ მოგვივიდა. შესაბამისად, სანამ კათოლიკური და რომაული ინკვიზიცია საგულდაგულოდ ამოწმებდა ფაქტებს და იურიდიულ პროცედურებს იცავდა, გერმანიის საერო სასამართლოები მეზობლების დაბეზღების საფუძველზე ყოველგვარი გამოძიების გარეშე ათასობით ადამიანს უშვებდნენ კოცონზე. ამრიგად ჩვენ რაღაც უკვე სიტუაციას ხედავთ, ხო, რანაირი არის ევროპაში, მე-13 საუკუნის ბოჰემია, ისევე მეორე ფარის ადგილი, სადაც რელიგიური პარანოია იზრდება, სადაც საერო ხელისუფლება მზად არის ნებისმიერი დანაშაულისთვის ადამიანი კოცონზე გააგზავნოს, ხოლო ეკლესია მკაცრად აკონტროლებს ყველას ნაბიჯს და ყველას გონებას. ჩვენი ორგანიზმი არ არის შექმნილი იმისთვის, რომ გამონაბოლქვით გაჯერებულ ჰაერში და მუდმივი ხმაურის პირობებში იარსებოს. ქალაქი წლების განმავლობაში შეუმჩნევლად გვაცლის ენერგიას და ნაადრევად გვიჩენს ჯანმრთელობის პრობლემებს. საბედნიეროდ არსებობს გამოსავალი. სულ რაღაც 23 კილომეტრში თბილისიდან და თქვენ შინუდის დასახლებაში ხართ, რომელიც ბევრად მეტია ვიდრე კეთილმოწყობილი მიწის ნაკვეთების გაერთიანება. თუ მზად ხართ გაცვალოთ ქალაქის მუდმივი სტრესი ბუნების ნაირფერ გარემოსა და თქვენი შვილების ჯანსაღმომავალზე, მაშინ შინუდი თქვენი ადგილია. ჩემი რჩევა აიჩქაროთ. პროულად გაეცანით შინუდის შეთავაზებებს და გააკეთეთ თქვენი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევანი. შინუდის კოორდინატები ვიდეოს აღწერაშიც არის. ახლა კვლავ დავუბრუნდეთ ჩვენს კოდექს გიგას, ანუ გიგანტურ კოდექსს. ბოჰემია, სადაც ეშმაკის ბიბლია შეიქმნა, ჩეხეთის რესპუბლიკის ნაწილია, ჩეხეთის, სადაც ამბები სატანას შესახებ თითქმის ყოველ ფეხის ნაბიჯზე გვხვდება. პრაღიდან 50 კილომეტრში არის ჰუსკეს მონასტერი. ჰუსკეს მონასტერი ძალიან საინტერესო არის თავისი აგებულებით. იგი დგას დაახლოებით ისევე როგორც კაცხის ცვეტი, კირქოვან მონოლითზე და გარედან კი არ არის დაცული. შიგნით არის მიმართული დაცვა. ეს ფაქტიურად უნიკალური არის ამ მხრივ ამ მონასტრებს შორის და რატომ? ახლა ვიგეტყვით. თავიდან მონასტერი ხის იყო და იგი ააშენეს არა მე-13 საუკუნეში, არამედ მე-9 საუკუნეში. და მშენებლობის პერიოდში გაიბზარა კლდე, რომელზეც ეს მონასტერი შენდებოდა და იქიდან ამოვიდა გოგირდის სუნი, რომელსაც ამოყვნენ ავისულები, რომლებიც გაიფანტნენ შემდეგ მეზობელ სოფლებში და ქალაქებში, გამოიწვიეს პანდემიები შავი ჭირის, იტაცებდნენ საქონელს, იტაცებდნენ პატარა ბავშვებს, აუპატიურებდნენ ქალებს. მოკლედ ყველაფერს აშენელება რაც კი შეიძლებოდა გაკეთებულიყო, აკეთებდნენ ამას და გადაწყდა რომ მონასტერი აშენებულიყო ქვის და მშენებლებმა პირველი რაც გააკეთეს, საკურთხეველი ჩაუყარეს საფუძველი ან ბზარზე დააშენეს პირდაპირ და ამოქოლეს ეს ბზარი საკურთხევლის ცემენტით, დუღაბით. როგორც ამბობენ, იქ სანამ ამას ამოავსებდნენ, რამდენიმე მშენებელს ოქულმა ვერ გაუძლოო და ჩაძვრენ მაინც ჩაიხედეს თუ რა ხდებოდა იმ ბზარში და მეორე დღეს როცა ისინი ნახეს, გათეთრებულები იყვნენ აბსოლუტურად, საუბარი არ შეეძლოთ სიკვდილამდე, შეშლილები იყვნენ ჭუიდან და აქედან გამომდინარე ვერაფერს მოყვებოდნენ რა ნახეს და როგორ ნახეს იქ. შენებლებმა მაინც მოახერხეს ისევ მეორე
დააგმანეს ეს ყველაფერი და ზემოდან დააშენეს ეს მონასტერი, რომელიც შიგნით არის, როგორც გითხარით, ეზოს მხარეს არის მიმართული დაცვა, ანუ თუ კი რაღაცა იქიდან დაიწყებს ამოსვლას, სამხედროები უნდა თუ ბერები უნდა დაადგნენ ალბათ ამ კოშკურებზე და აქედან დახოცონ ავისულები და დემონები. ბოჰემიაში ძალიან საინტერესო პროცესები ვითარდება მე-12 საუკუნიდან. ბოჰემიის მთავრებს გერმანიიდან გადმოყავთ ხელოსნები, გლეხები, ვაჭრები, პოლიტიკოსები, მოსამართლეები. რატომ? იმიტომ რომ ჩეხები რატომღაც ვერ ითვისებენ იმ უზარმაზარ რესურსებს, რომელიც ტყეებში იმალება, თვითონ ტყე და რო გაიჩეხოს ტყე და იგი დასახლდეს, მიწები აითვისონ, ვერცხლის საბადოები გაიმართოს კარგად, რომ მათი წარმადობა კარგი იყოს, განვითარდეს ქალაქები, მათ შორის ვაჭრობა, გზები, კანალიზაცია, წყლით მომარაგება, ანუ ყველაფერი ის, რაც გერმანელებმა ძალიან კარგად იციან. მე-13 საუკუნეში უკვე გერმანელთა კოლონიზაცია ფეხს იკიდებს, მეტი და მეტი გერმანელი ჩამოდის ამ ნოყიერ მიწებზე და განსაკუთრებით ეს ხდება მეფეების პრჟემისლ ოტოკარ პირველის, ეს არის 1198 წელი და პრჟემისლ ოტოკარ მეორის დროს, მე-13 საუკუნის ბოლო უკვე. განსაკუთრებით ბევრი გერმანელი ჩამოდის მე-13 საუკუნეში და სწორედ ამიტომ მე-12-მე-14 საუკუნის ბოჰემიაში, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი გერმანული წარმოშობისაა, ჩნდება რაღაც უცნაური, თავისებური და თვითმყოფადი მისტიკა, რომელიც ზოგადად გერმანელებს ახასიათებთ. მათი უძველესი პირველყოფილი რელიგიებიდან გამომდინარე. იგი ეს მისტიკა ძალიან წააგავს შავ მაგიას, პარალელურად ნეკრომანტიას, ადგილობრივები ამას აბრალებენ ლანდშაფტსაც. ლანდშაფტი კი მართლაც საოცარია, ეს არის უღრანი ტყეები, რომელიც სავსე არის მტაცებელი ცხოველებით, კლდის ფერდობები, რადგან ეს არის კირქვოვანი რეგიონი, მდიდარი არის კარსტული მღვიმეებით, რომელშიც შეცვლა და დაკარგვა ძალიან ჩვეულებრივი ამბავია და როგორც კი ადამიანი მღვიმეში იკარგება, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს სატანას, დემონებს და ეშმაკებს და ქაჯებს აბრალებენ. და სწორედ გერმანული სოფლები გახლავთ საშინელებათა ჟანრის სიუჟეტებით გაჯერებული და ალბათ ვისაც წაკითხული გაქვთ გრიმების ზღაპრები, მაგალითად არასაბავშვო ზღაპრები, ასეთებიც აქვთ გრიმებს, აი სწორედ იქ არის რაი სტივენ კინგი და რაი ლავკრაფტი ისეთი ჰორორებია, რომ თმები ყალზე დაგიდგებათ, ხო, ესეთი საოცარი ზღაპრებია. აი სწორედ აქ იბადება ესეთი რაღაცეები. ჰუსკეს მონასტრის ლეგენდები გაცოცხლდნენ მე-20 საუკუნეში. 1928 წელს ნაცისტებმა გადაწყვიტეს, რომ სუდეტების ოლქი და სწორედ აქ არის ეს ყველაფერი განლაგებული, ის რომელიც დასახლებული იყო გერმანელებით უკვე ოდითგანვე, სადაც მე-12 საუკუნიდან ჩეხოსლოვაკიისთვის მოეცილებინათ იმ მოტივით, რომ თვითონ გერმანელები ადგილობრივები ითხოვდნენ დაცვას, მათ ძალიან ავიწროებდნენ ჩეხები. გეცნობათ ხო, ალბათ ასეთ მსგავსი მოტივები, სად გაისმა და როგორ. ჰუსკეს მონასტერში გამოჩნდნენ SS-ელები. კერძოდ SS-ის შეფი ჰაინრიხ ჰიმლერი, მოგეხსენებათ, იყო ოკულტიზმით და მისტიციზმით, იყო მისი ტვინი დაკავებული, გარდა იმისა, რომ ადამიანების დახოცვით და მან იცოდა ჰუსკეს მონასტრის ლეგენდის შესახებ. ამიტომ რათა მას ანენერბეს აი ორგანიზაციას, რომელიც SS-თან ჩამოაყალიბა, მან წინაპართა მემკვიდრეობა, ასე ითარგმნება იგი გერმანულიდან, აი ამ წინაპართა მემკვიდრეობის წარმომადგენლები იწყებენ აქ რიტუალების ჩატარებას. ზოგადად რიტუალების მოყვარულები იყვნენ SS-ში და მე ამის შესახებ აი ამ ვიდეოში მაქვს ძალიან დაწვრილებით მოთხრობილი, სადაც ანენერბეს ჩამოყალიბების ისტორია და ზოგადად ისტორია არის მოთხრობილი. და ნაცისტი ჯალათები ჰუსკეს საკურთხეველში მათი ბრმარწმენით ბზარების უშუალო სიახლოვეს ადამიანებს აწამებდნენ და საშინელ ექსპერიმენტებს ატარებდნენ იმ იმედით, რომ იატაკქვეშ განთავსებულია ეს ბნელი ძალები, მათ დამიკეთილად განეწყობოდნენ და შემდეგ დაეხმარებოდნენ. ასევე დადიოდა ხმები, რომ ამავე მონასტერში ისინი არჩევდნენ, რაღაც ლაბორატორია შექმნესო, სადაც არჩევდნენ კარგი სლავებისგან
ისეთ ადამიანებს, რომლებსაც შემდეგ სუპერ ჯარისკაცებად შეეძლოთ გამოეყენებინათ. 1945 წლის დასაწყისში ხუსკეს მონასტერს ალყას დაარტყეს საბჭოელებმა, საბჭოთა ჯარისკაცებმა და SS-ელები სისხლის ბოლო წვეთამდე იბრძოდნენ. არც ერთი არ ჩაბარებია, არ დანებებია და პარალელურად მათ გაანადგურეს ყველანაირი საბუთი, რაც კი იქ ინახებოდა, ასე რომ საბჭოთა კავშირის ჯარისკაცები როცა შევიდნენ მონასტერში, იქ ვერაფერი ხელმოსაჭიდი ვეღარ ნახეს. ხუსკეს მონასტრიდან 15 კილომეტრში კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ადგილია, ეს გახლავთ ჩორტოვი გლავი, ანუ ეშმაკების თავები. მართლაც კირქვებში გამოჩორკნილი არის გიგანტური ორი საზარელი თავი. მათი სიმაღლე 10 მეტრია და ცარიელი მზერა ზეცისკენ არის მიმართული. ეს ყველაფერი ძალიან საშიში და მართლაც შემაძრწუნებელი იქნებოდა, აი ესეთი ქანდაკებების, ესეთი თავების ნახვა, რომ არა ერთი ძალიან პროზაული რამ. ეს თავები გამოჩორკნა ვინმე ვაცლავ ლევიმ, ეს გახლდათ ადგილობრივი მზარეული, მუშაობდა ადგილობრივ ძალიან კარგ რესტორანში, შემზარეულად სხვათა შორის და როდესაც დაალაგებდა სამზარეულოში სიტუაციას, მოდიოდა და აი ამ კირქვებში, აი ამ სახეებს თლიდა. მართლაც თავისებური ის არის და როდესაც კითხეს რატო გააკეთეო, მე უბრალოდ პატივი ვეციო იმ რწმენებს, რომლებიც ადგილობრივებში არის, რომ ამ ადგილებში რაღაცა ისეთი არ ხდება, როგორც უნდა ხდებოდეს. და მესამე ადგილი ეს გახლავთ პოდლაჟიცეს მონასტერი, სადაც ბენედიქტელების სამონასტრო ორდენი არის განლაგებული. წმინდა ბენედიქტეს სახელობის ეს კათოლიკური ეკლესიის ორდენი ევროპის ერთ-ერთი უძველესი სამონასტრო გაერთიანებაა და მათი მთავარი დევიზი გახლავთ ora et labora, ანუ ილოცე და იმუშავე. პოდლაჟიცეს მონასტერში, ისევე როგორც ნებისმიერი ბენედიქტელების მონასტერში, რა თქმა უნდა, სასტიკი დისციპლინაა, ბერები მუდმივად ლოცულობენ, მუდმივად იცავენ ყველა იმ კანონს, რომელიც უნდა ეს არის თქვა სრული სიჩუმე, ღამის ლოცვები, მუდმივი მარხვა, ფიზიკური შრომა, მაგრამ მათ აქვთ კიდევ ერთი ძალიან დიდი მისია, რომელიც ზოგადად მონასტრებში იყო ყოველთვის და ეს გახლდათ გადაწერა, წერლობა, ანუ უკვე არსებული ლიტერატურის, ძირითადად ეს რა თქმა უნდა სასულიერო ლიტერატურა იყო, ეს ყველაფერი ხდება სკრიპტორიუმებში. ხდება რა თქმა უნდა იმ პირობებში, როდესაც არ არსებობს არც საბეჭდი დაზგები, არც ინტერნეტი და არც საბეჭდი მანქანები და როდესაც სკრიპტორიუმები გახლავთ სამყაროს თუ არა და ყოველ შემთხვევაში იმ ადგილების სულიერების განათლების ცენტრი. წიგნის გადაწერა ითვლებოდა ძალიან დიდ მადლად, ცოდვების გამოსყიდვის იარაღიც იყო იგი, იმიტომ რომ ყოველი ასო, როგორც ამბობდნენ, ყოველი ხაზი, რომელსაც შემოხაზა, ღმერთთან გაახლოებს და ამის შესახებ სწორედ ძალიან კარგად აქვს მოთხრობილი უმბერტო ეკოს თავის ალბათ ყველაზე პოპულარულ რომანში ვარდის სახელი, მე ერთხელ უკვე ვახსენე, ეს წიგნი ძალიან საინტერესო წიგნია და იქ არის მოთხრობილი სწორედ აი მე-13 საუკუნის სიტუაცია მთლიანად დახატული, სადაც ბენედიქტელთა ორდენის დიდი მონასტრის უმდიდრესი ბიბლიოთეკის და სკრიპტორიუმის ირგვლივ ხდება საზარელი მკვლელობების სერია და მას იძიებს ფრანცისკანელი ბერი, უილიამ ბასკერვილელი. აქ არიან პაპის ლეგატიც ჩამოდის, ერთი მომენტი არის ფრანცისკანელებსა და პაპის წარმომადგენლებს შორის კონფლიქტი როგორ მოხდება, აქ არის კოცონზე დაწვევით, აქ არის ინკვიზიციას და რა ვიცი, ძალიან საინტერესოდ არის, მოკლედ თუ არ გაქვთ წაკითხული, წაიკითხეთ, თუ წაკითხვა გეზარებათ, ფილმი ნახეთ, ჟან-ჟაკ ანოს ძალიან კარგი ეკრანიზაცია 70-იან თუ 80-იან წლების დასაწყისში გაკეთებული და ახლახან სერიალის გადაუღიათ, რომელიც მე არ მაქვს სამწუხაროდ ნანახი, ის ფილმი ძალიან კარგია. ვინ არიან ზოგადად ბენედიქტელები და რატომ არის მათი ორდენი განსაკუთრებული? ეს არის დასავლეთ ქრისტიანობის ერთ-ერთი უძველესი სამონასტრო ორდენი, რომელიც მე-6 საუკუნეში წმინდა ბენედიქტე ნურსიელმა დააარსა და მათ ხშირად უწოდებდნენ ასევე შავბერებსაც, იმიტომ რომ მათ შავი ტანსაცმელი, შავი კაპუშონებით ეცვათ. იმ ეპოქაში კიდევ არსებობდა, როგორც უკვე ვახსენე, ფრანცისკანელების ორდენი, დომინიკელების. ყველა ამ ორდენს რა თქმა უნდა თავისი ფუნქცია ჰქონდა და თავის აი ფუნქციას პირნათლად ასრულებდა.
ბენედიქტელების მთავარი ფიცი იყო ერთ-ერთი რომ ილოცე და იმუშავე, ხოლო მეორე იყო სტაბილიტას ლოკი, ადგილის სტაბილურობა. შენ თუ მონასტერში მიხვიდოდი და ბერად აღიკვეცებოდი, შენ იმ მონასტრიდან ფეხს ვერ გამოადგამდი. რა თქმა უნდა, გამოადგამდი, ხა თუ გამოიპარებოდი, გამოიქცეოდი, მაგრამ აი იმ კონკრეტულ მონასტერში რომ შეხვიდოდი და კარი მოიხურებოდა შენს უკან, აი ამ სტაბილიტას ლოკიში იყავი გამოკეტილი სიკვდილამდე. იქ უნდა გელოცა, იქ უნდა გეჭამა, იქ უნდა გაიკეთებია ყველაფერი. მათი ცხოვრება იყო ძალიან ასკეტური, თავად მოყავდათ შორის საკვები და ასევე მედიტაციები იყო განუწყვეტელი ლოცვები და აი მედიტაციების ერთ-ერთი მეთოდი გახლდათ ხელნაწერების გაკეთება. ყოველი 100-ს მოხატვისას ბერი ამბობდნენ ფიზიკურად ებრძოდა ეშმაკს და სწორედ პოდლაჟიცეს მონასტერში ამ ძალიან პატარა უმნიშვნელო და ღარიბ და თითქმის უცნობ მონასტერში სულ რამდენიმე ათეული ბერი ცხოვრობდა და სწორედ აქ იწყება ისტორია, რომელმაც ერთ-ერთი ყველაზე იდუმალი ხელოვნების ნიმუში შვა. ბენედიქტელთა წესდებაში არსებობდა დანაშაულები, რომელთა გამო თქვენ კოცონზე არ გაგიშვებდნენ, უარეს გაიკეთებდნენ, ჩაგკირავდნენ. პირველი ეს გახლდათ სამონასტრო აღთქმის სრული გატეხვა, უმანკოების ფიცის სასტიკი დარღვევა ან ფარული კავშირი გარე სამყაროსთან. მეორე ეს იყო მკვლელობა ან სისხლისღვრა მონასტრის ტერიტორიაზე, რაც წმინდა ადგილის შებილწვად ითვლებოდა. და მესამე ეს გახლდათ ერესი ან შავი მაგია, ესე იგი სატანურ რიტუალებში მონაწილეობა ან აკრძალული ოკულტური ტექსტების გადაწერა ან მათი კითხვა. მე ბოდიშს გიხდით მიკროფონის გაუმართავობის გამო, ახლა კი ბრუნდებით ჩვეულ რეჟიმში. გადმოცემის თანახმად ერთ-ერთმა ბერმა პოდლეჟიცის მონასტრისამ დაარღვია ერთ-ერთი ეს ჩამოთვლითანგანი აღთქმა და მას ჩაკირვა, საკუთარივე სენაკში ამოქოლვა და შიმშილით სიკვდილი მიუსაჯეს. ბერმა, რადგან იცოდა თუ რა საშინელებაა ეს ყველაფერი და წარმოიდგინა, უცებ მან თქვა, რომ მე ჩვენს მონასტერს სახელს გაუთქვამ, ოღონდ სიცოცხლე შემინარჩუნეთ, მე ერთ დღეში შევქმნი ისეთ ნაწარმოებს, რომლის მსგავსი არც არაფერი შექმნილა და არც არაფერი გაკეთებულაო. ადგილობრივ აბატს პრინციპში არაფერი ქონდა დასაკარგავი, მან რამდენიმე ათეული ხარის ტყავისგან გაკეთებული პერგამენტი დაუტოვა ჰერმანს, საკმაო მარაგი სხვადასხვა ფერის მელნებისა და გარედან ჩაკეტა იგი. მეორე დღეს ჰერმანმა აკინძული წიგნი მიართვა მონასტერს. მაინც რა მოხდა ასეთი სენაკის დახურულ კარს მიღმა. როგორც თქმულება გადმოგცემს, ჰერმანმა შეატყო, რომ იგი ვერ მოერეოდა ამ ხელაწიგნის დაწერას, მან სადღაც შუაღამისას ლუციფერს უხმო და სულის სანაცვლოდ სთხოვა, რომ მის მაგივრად შეესრულებინა ეს დავალება და ლუციფერმაც განთიადამდე პირნათლად შეასრულა თხოვნა და ასე იშვა ეს წიგნი და სწორედ ნახატი, რომელიც მასში არის მოთავსებული, ეს ყველაფერი ჰერმანმა შექმნა და მიუძღვნა იგი სატანას. ასეთი არის თქმულება. წიგნი არის ერთი ადამიანის მიერ დაწერილი და ერთ ღამეში. რადიოლოგიურმა, რადიოგრაფიულმა, პალეოგრაფიულმა კვლევებმა აჩვენა, რომ წიგნი მართლაც ერთი ადამიანის მიერ არის დაწერილი. ამაზე მეტყველებს ის, რომ ხელნაწერის პირველი ასოდან დაწყებული ბოლო ასოთი დამთავრებული, ყველა ასოს მოყვანილობა არის ერთი და იგივე, ხელწერა არ იცვლება. თუმცა მეცნიერების გათვლით, რა თქმა უნდა, ამ ხელასამუშაო ერთ დღეღამეში, რა თქმა უნდა, ვერ მოხერხდებოდა და მათ გამოთვალეს, რომ ამას დაშირდებოდა მინიმუმ 20-დან 30 წლამდე. მაგრამ ეს ძალიან საინტერესო მომენტი არის, სწორედ ის, რომ 30 წელი ხა არც თუ ისე პატარა ადამიანი ბერდება, მას ეცვლება კალიგრაფიაც. ეს ყველაფერი იდეალურად არის შენარჩუნებული, როგორც გითხარით, პირველი გვერდიდან მოყოლებული ბოლომდე. სავარაუდოდ ბერი ჰერმანი არ ყოფილა დამნაშავე, ეს შემდეგ რაღაც ლეგენდები, რომ ეს გაებუქებინათ და ესეთ რომანტიული საბურველი მიეცათ ამ ყველაფრისთვის, ამისთვის იყო შექმნილიო, ახლა ასე ამბობენ. და ის ნებაყოფლობით იყო დაყუდებული. მან საკუთარი თავი გამოიკეთა პოდლეჟიცის მონასტერში
და დასახა გრანდიოზული თითქმის ერთი შეხედვით შეუსრულებელი გეგმა, რომ არა ერთ ღამეში, არამედ 20-30 წლის განმავლობაში იგი შეკრებდა ყველა ცოდნას, რაც კი აქამდე არსებობდა და კონსპექტირებული სახით ამ წიგნის საშუალებით განმარტოვებული სიბნელესა და სიცივეში აი მას ყველაფერს ერთად თავს მოუყრიდა და გააკეთებდა. და აქ ჩნდება ძალიან საინტერესო კითხვა. თუ ეს ადამიანი წმინდა ასკეტი იყო და წიგნს ათწლეულების მანძილზე ღმერთის სადიდებლად წერდა, რატომ დახატა მან ზუსტად წიგნის ცენტრში, შუაში, ხელნაწერის შუაში, ეშმაკის უზარმაზარი ნახევარმეტრიანი პორტრეტი. რა მაიძულა ბერის სიცოცხლის მიწურულს ხელნაწერის გულში, სწორედ სატანის სახე ჩაეშენებინა. ამისთვის ჩვენ უნდა გადავშალოთ წიგნი და ნახოთ თუ რა საიდუმლო კოდებს ინახავს იგი. დომინიკანელ ბერებს შორის იყო ასეთი ცნება ინკლუზუსი. ინკლუზუსი გახლდათ განსაკუთრებით ფანატიკური, ძალიან გადადებული ბერების ნაწილი, რომლებსაც დაყუდებულებსაც უწოდებდნენ. ისინი ნებაყოფლობით იყვნენ ჩაკეტილები საკუთარ სენაკში, მათ აწვდნენ საკვებს, ისინი მხოლოდ ლოცულობდნენ და წერდნენ. გადაწერას ახდენდნენ, ან პირიქით თვითონაც წერდნენ რაღაცეებს. და ვარაუდოთ, როგორც ფიქრობენ მეცნიერები, ჰერმანი არ ყოფილა არანაირი დამნაშავე, რა თქმა უნდა, მას ერთ დღეში არ დაუწერია ეს წიგნი, მან თავის თავს უწოდებდა იგი ინკლუზუსს, ანუ დაყუდებულს და მან ნებაყოფლობით გადაწყვიტა, რომ თვითონ აი ეს სენაკში ყოფილიყო და მაქსიმალურად ასკეტური ცხოვრებით ეცხოვრა. აქ ისტორიკოსები უფრო საინტერესო კითხვას სვამენ, ადამიანი, რომელიც ასეთი ასკეტი იყო, რომელიც წარმოუდგენლად ფანატიკურად უყურებდა რელიგიას და ქრისტიანობას, რა მაიძულა იგი, რომ წიგნის შუაში თითქმის 90 სანტიმეტრიანი სააშინელი, მართლაც საოცარი შესახედაობის სატანას სურათი გაეკეთებინა, ჩაესვა. და სხვათა შორის მის გვერდით არის ზეციური იერუსალიმის ნახატი, რომელიც არის ციხესიმაგრე, ძალიან ლამაზი და ეს ორი სურათი, როდესაც იკეცება ბიბლია, ანუ ეს წიგნი, ეშმაკის ბიბლია, ასე უწოდებენ, რა თქმა უნდა, ის მხოლოდ ერთი გვერდი აქვს მიძღვნილი ამ არსებას, ერთმანეთს ედებიან. ეს ძალიან საინტერესოა. საინტერესოა ასევე ის ფაქტები, რომლებზეც ახლა მოგიყვებით, მაგალითად, გიგანტური მასშტაბები, გიგას, სწორედ აქედან მოდის სიტყვა, მისი სახელწოდება, ბერძნულად გიგანტს ნიშნავს, უკვე მიხვდით, მისი წონა არის დაახლოებით 80 კილოგრამი, ანუ ორი ზრდასრული მამაკაცისთვის აწევადია, მეტი მარტო ადამიანი, ნუ ეხლა გააჩნია ადამიანს გააჩნია, თქმა უნდა. მაგრამ ასეა. ზომები არის, სიმაღლე მისი არის 92 სანტიმეტრი, სიგანე 50 სანტიმეტრი, სისქე 22 სანტიმეტრი. ფურცლები დამზადებულია უმაღლესი ხარისხის პერგამენტისგან, რომელიც იმ დროს მზადდებოდა ვირის ან ხარის ტყავისგან და პერგამენტი ძალიან ძვირი ღირდა, იმიტომ რომ ტყავი ის კი არ არის, რომ გავატყავე მე ვირი და იმის ტყავზე დავიწყე წერა ეგრევე. არა, ის უნდა დაგემუშავებინა, რომ თხელი ფარატინა ფურცელი გამხდარიყო, რომელზეც დაწერა შეიძლებოდა და წიგნა დაკინძვა, რა თქმა უნდა. როგორც ვარაუდობენ, 160-დან 180-მდე ცხოველი არის გატყავებული, მოკლული და გატყავებული ამის გამო. შუა საუკუნეების ხელნაწერებში სატანას ასეთი გამოსახულება არ გვხვდება იმ პერიოდში და მანამდეც სატანას გამოსახავდნენ რაღაც მინიშნებით, რაღაც იეროგლიფის მსგავსი ნიშნებით, ანუ ესეთი პორტრეტი, როგორც ასეთი, ფაქტიურად პირველად არის გაკეთებული. აწერია თვითონ წიგნში. რა არის ამდენი რა აწერა ამ კაცმა? არაფერი. აქ არის ძველი და ახალი აღთქმის კონსპექტური ნაწერები. წიგნი იწყება მოსეს 5 წიგნეულით და ძველი აღთქმის სხვა წმინდა ტექსტებით. ეს იყო ნებისმიერი სამონასტრო წიგნის საფუძველი. მეორე ნაწილში, როგორც გითხარით, ხდება იოსებ ფლავიუსის ორი ფუნდამენტური ნაშრომი, იუდეველთა სიძველენი და იუდეველთა ომები. შუა საუკუნეების ბერებისთვის ფლავიუსი იყო სხვა შორის მთავარი ხიდი ისტორიასა და რეალურ ანტიკურ სამყაროებს შორის.
ისიდორე სევილიელის ეტიმოლოგიები იყო მე-7 საუკუნის უზარმაზარი ენციკლოპედია და ამ ენციკლოპედიიდან არის ამოღებული ნაწილები, სადაც აღწერილი იყო ყველაფერი. გრამატიკა, ანატომია, კოსმოლოგია, ზოოლოგია, სამშენებლო იარაღებიც კი, ანუ სამედიცინო ტრაქტატების ნაწილში არის ბერძენი და არაბი მკურნალების იმდროინდელი ძალიან პროგრესული მეთოდები, განკურნების, ბალახებით მკურნალობის, ქირურგიის. სამედიცინო ნაწილის შემდეგ მოდის ახალი აღთქმის ძალიან საინტერესოა, რატომ უცებ სამედიცინო ნაწილი და უცებ მარკოზის, მათეს, ლუკასა და იონას სახარებებიდან ფრაგმენტები, მოციქულთა საქმეებიდან ფრაგმენტები, მთლიანად აპოკალიფსისი და მე-6 ნაწილი, ეს როგორც გითხარით, არის ცოდვების აღიარება და შელოცვები. აქ სპეციალური ტექსტებია, ძალიან რთული, როგორ უნდა განდევნო ადამიანისგან სატანა, შიგნით ჩასახლებული. აქ მეცნიერებს კიდე რა თქმა უნდა კითხვები უჩნდებათ, თუ ეს წიგნი სუფთად და უბრალოდ ქრისტიანული მორალის მატარებელი იყო, როგორ ახსნათ ის უცნაური პრაქტიკული მაგია, რომელიც მასში დევს. საქმე იმაშია, რომ მე-13 საუკუნეში მედიცინა, რელიგია და შავი მაგია ერთმანეთისგან აფიოდ გამიჯნული ჯერ არ არის. მაგალითად, წიგნში პოულუს სპეციალურ ეგზორციზმის ფორმულებს და ეს არის სიტყვების ზუსტი თანმიმდევრობა, რომელიც ბერებს ხმამაღლა უნდა წაიკითხათ, როდესაც შეპყრობილ ადამიანებსგან დააპირებდნენ დემონების გამოდევნას. კიდევ უფრო მეტიც წიგნში არის ჯადოსნური რეცეპტები, მაგალითად ინსტრუქციები ქურდების გამოსავლენად. თუ მონასტერში რამე დაიკარგებოდა, უნდა ჩაეტარებინათ სპეციალური რიტუალი, სადაც იყენებდნენ ველური მცენარეების წვენს, სანთლებს, საგანგებო სირტყებს და რწმენის თანახმად ამ სიტყვების წარმოქმნისას ქურდს უნდა დაწყებოდა გულყრა, კრუნჩხვები და ამით გამოვლინდებოდა იგი. ასევე ხვდებით, როგორც გითხარით, სხვადასხვა დაავადებების წინააღმდეგ შელოცვებს და ასე შემდეგ. თქვენ ალბათ დასვამთ ლოგიკურ კითხვას, როგორ დაატია ჰერმანმა ამდენი ინფორმაცია ერთ წიგნში და ეს მართლა ძალიან ლოგიკური კითხვაა. როდესაც ვამბობთ, რომ წიგნში შევიდა თითქმის მთლიანი ბიბლია, თითქმის მთლიანი იოსებ ფლავიუსის ქელტანიანი ისტორიული ნაშრომები, 20 ტომიანი ენციკლოპედია, სამედიცინო წიგნები, თანამედროვე ადამიანს უჩნდება განცდა, რომ ეს ფიზიკურად შეუძლებელია თუნდაც 80 კილოგრამიან წიგნში ჩაატიო, ხო? მართლაც ასეა. სინამდვილეში ტექსტები აქ არის მე-13, მე-12, მე-14 საუკუნეებისათვის დამახასიათებელი კონსპექტირებული სახით. ამის მიღწევა სამი ფაქტორის გათვალისწინებით შეიძლება. ეს არის ფიზიკური მასშტაბი, თვითონ საკმაოდ დიდი ზომის არის ფურცლები, როგორც გითხარით, ეს რამდენიმე ჩვეულებრივი ტაბახის ფურცელი დაეტევა ერთ ფურცელზე. მეორე ეს არის შუა საუკუნეებისთვის დამახასიათებელი კომპრესია. ფაქტიურად ეს ტექსტები არის დაზიპული, კომპიუტერები იცით, მიხვდებით რაზეა საუბარი, ხო, როდესაც zip-ის სპეციალური პროგრამის საშუალებით დიდ ფაილებს აპატარებენ. აი ასეთ დაზიპული სახით არის როგორ სიტყვები არის შემოკლებული, მათგან ამოღებული არის ნაწილი ასოებისა და ადამიანი უბრალოდ მის ვინც ამას კითხულობს, აი გონებაში ან zip-ს უკეთებს ამ ყველაფერს, ანუ განშლას უკეთებს და ძალიან კარგადაც ხვდება რა წერია, მაგალითად, როდესაც სამი თანხმოვანია მხოლოდ და თავზე რაღაცა ტალღისებური სიმბოლო აქვს დახატული. იგი ხვდება ის სიტყვა რას ნიშნავს. ასევე წიგნში არის ძალიან წვრილად ნაწერი ასოები. ასევე ჰერმანი, როგორც მიღებული იყო იმ პერიოდში, არ აკეთებს სპეისებს, ანუ სიტყვებს შორის არტოვებს მანძილებს. ეს რა თქმა უნდა, როდესაც ამ ხელას ქელტანიან წიგნს აკეთებ, ძალიან ბევრ ადგილს გიზოგავს. ხელწერა იმდენად მჭიდრო და თანაბარია და იგი შესწავლილი არის მიკროსკოპების და რა ვიცი, ხელოვნური ინტელექტების და ყველაფრის გამოყენებით, მაინც დადგენილი არის, რომ იგი ერთი ადამიანის გაკეთებულია. კიდევ ერთი, ხელწერა იმდენად მჭიდრო, თანაბარი და მიკროსკოპულია, რომ ერთი შეხედვით გეგონებათ, რომ იგი ნაბეჭდია. ასევე ძალიან საინტერესოა, რომ წიგნი შეისწავლის თავიდან ბოლომდე და არც ერთი შეცდომა არ არის მასში დაშვებული. არ არის არც ერთი გადაკეთებული სიტყვა, მაგალითად, შეცდომა დაუშვიმე, ხო? და შემდეგ გადავფრიკე და ახალი ასო ჩავწერე. არც ერთი.
ესეც ძალიან საინტერესო რამ არის. როგორ გადარჩა და რა გამოიარა კოდექსმა დღემდე? ეს არის ალბათ ყველაზე საინტერესო ნაწილი ჩვენს ცხოვრებაში. იმიტომ რომ კოდექსს მართლაც ძალიან მდიდარი და თავგადასავლებით ახსოვსე ისტორია აქვს. როცა წიგნი დასრულდა, მალევე პოდლაჟიცეს მონასტერი რელიგიური ომების ცენტრში აღმოჩნდა. მე-15 საუკუნის დასაწყისში მიუხედავად იმისა, რომ კათოლიკურ ეკლესიას უკვე მოგებული აქვს ომი კატარებთან და ერესი მიაჩნია აღმოფხრილად, ბოჰემიის გულში, მის ცენტრში ჩნდება ახალი ერესის სათავე, რომელსაც სათავეს უდებს იან ჰუსი. იან ჰუსი გახლდათ ბერი, რომელიც უბრალოდ განიხიბლა კათოლიკური ეკლესიის მესვეურთა ცხოვრებაზე დაკვირვებით. ისევე როგორც კატარები, იგი ამბობს, რომ კათოლიკური ეკლესია ჩაძირული არის ფუფუნებაში, გარყვნილებაში, ცოდვებში და ვის უნდა ასწავლონ მათ ჭკუა, თავისთვის ვერ მოუვლიათ და რომ უმაღლესი ქრისტიანული პრინციპები ამ ეკლესიაში არის აბსოლუტურად დარღვეული. 1414 წელს კონსტანცის საეკლესიო კრებაზე გამოიძახებენ იან ჰუსს, აღუთქვამენ მას, რომ ხელს არ გახლებთ, უბრალოდ მოდი და დავილაპარაკოთ, რა იქნებ მართალი ხარ და გავარჩიოთ საქმე. ჩავა თუ არა ვინ გამოუშვებს მას კრებაზე, ეგრევე ხელს დაავლებენ და ყოველგვარი სასამართლოს გარეშე ეს ძალიან საინტერესო მომენტია და ამან ძალიან ცუდი როლი ითამაშა მომავალში. გაუშვებენ კოცონზე იწყება აჯანყებების სერია, რომელიც იწყება ბოჰემიიდან, იწყება სწორედ პოდლეჟიცის მონასტრის ტერიტორიის მიმდებარე ადგილებიდან. იწყება ეგრეთ წოდებული ჰუსიტური ომები, არ შეგვეშალოს ახლანდელ ჰუსიტებში, რომლებიც ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნიან სპარსეთის ყურეში გამავალ გემებს. უბრალოდ ამ იან ჰუსის სახელით დაერქვა ეს ჰუსიტები და შემდეგ ჰუსიტური ომები. რა თქმა უნდა, პაპმა მომენტალურად გამოაცხადა კიდევ ერთი ჯვაროსნული ლაშქრობა, ამჯერად უკვე ჰუსიტების საწინააღმდეგოდ. ჯვაროსნები დაიძრნენ ბოჰემიისკენ, მაგრამ ჰუსიტები ჯაბანები არ აღმოჩნდნენ. პირიქით, მათ ჰქონდათ, არ ვიცი ვინ იყო მათი მხედართმთავარი, ვინ იყო ტაქტიკოსი, სტრატეგოსი. ყოველ შემთხვევაში მათ ჰქონდათ ძალიან საინტერესო ტაქტიკა. მეტლების საშუალებით აგებდნენ, ისეთნაირად ჰქონდათ მოწყობილი, აგებდნენ დროებით ციხესიმაგრეებს. ამ დროებითი ციხესიმაგრეებიდან ისინი ძალიან ოსტატურად დენთის და სხვადასხვა ნივთიერებების გამოყენებით, საწვავი ნივთიერებების გამოყენებით დიდ ზარალს აყენებდნენ ჯვაროსნებს. ჯვაროსნები მოგეხსენებათ, ეს იყო მძიმე артиლერია, რომელიც ასევე მძიმედ მოძრაობდა. აი ამ артиლერიის ასე ჩავთვალოთ, წინააღმდეგ მათ გამოიგონეს დრონები. დრონები, რომლებიც წარმოადგენდა ჯაჭვზე მობმულ ძალიან დიდ რკინის ბურთს, რომელსაც ზოგჯერ ეკლებიც ჰქონდა. და ძლიერი მამაკაცები, ჰუსიტები ამ ჯაჭვს ატრიალებდნენ, როდესაც ეს ჯაჭვი მიიღებდა, თუ პროცესად ბურთი მიიღებდა კარგ აჩქარებას, მას ისროდნენ, გაუშვებდნენ ხელს და იგი მიზანში მოხვედრისას თუ არ მოკლავდა ჯვაროსანს, ყოველ შემთხვევაში ცხენიდან გადმოაგდებდა და ცხენიდან გადმოგდებული ჯვაროსანი ეს გინდა იყოს, გინდა არ იყოს, იმიტომ რომ ცხენზე ასვლაზე ხო 10 კაცი ეხმარებოდა სანამ შედებდნენ იმ ცხენზე და მე იმ ცხენზე უნდა დამაგრებულიყო ის. თუ იბრძოდა, კი კარგად იბრძოდა, მაგრამ მოუქნელი იყო. ჯვაროსნებს ჰქონდათ ერთი პლუსი. ისევე როგორც კატარებთან ომისას, პაპი მათ შეპირდა, რომ ის მიწები, რომლებსაც ისინი დაიპყრობდნენ, მათ საკუთრებაში გადავიდოდა და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი мотиваცია იყო. мотиваცია იყო და ამიტომ ჯვაროსნები ბოლომდე აწვებოდნენ. მოკლედ 18 წელი გაგრძელდა ჰუსიტური ომები და საბოლოოდ იმით დამთავრდა, რომ ჰუსიტები გაიყვნენ ორად. არის ზომიერი ფრთა, რომელიც ამბობს, რომ მოდი ჯანდაბას რა ეს კათოლიკებმა აკეთონ ფული და ჩაიძირონ იმ ცოდვებში, ჩვენ მივხედოთ ჩვენ თავს და ჩვენ სულები გადავიჩინოთ. იქ მეორე ფრთა არის რადიკალური, რომელიც ამბობს, არა, ეგენი უნდა გაწყდნენ ყველა. და ამ რელიგიური სიგიჟის დროს აკლემები ჩხუბობდნენ და კოზაკი შუაში მოყვაო და ახლობით ეგ დაემართა პოდლაჟიცეს მონასტერს, იგი გადაიწვა. და ამ ჰუსიტებით გარშემორტყმულ შენობაში, ბენედიქტელები, რა თქმა უნდა, ჰუსიტების მოწინააღმდეგეები იყვნენ, გაჩნდა ცეცხლი. ეს ერთ-ერთი უკვე ფინალია რა, რო გადარჩენილიყო ეს მონასტერი, აი მაშინ არ ჩართულიყო, გადარჩებოდა, მაგრამ როგორც იტყვიან ბედმა არ გაუღიმათ და ცეცხლი წაეკიდა და ერთადერთი რაც გადარჩა ამ მონასტრიდან იყო კოშკურიდან
გადმოგდებული წიგნი და ეს წიგნი გახლდათ ეშმაკის ბიბლია. ვიღაცამ რომლის სახელი ცნობილი არ გახლავთ, ეს წიგნი გაიტაცა, უჩუმრად გაიტანა ამ ადგილიდან და სედლეცის უმდიდრეს მონასტერს მიყიდა. ამ დროისთვის უკვე ჰუსიტური ომები ჩაწყნარებულია, ჰუსიტები თავისთვის არიან ის ნაწილი, რომელიც იყო რადიკალური თავისიანებმა ჩაუშვეს და კოცონზე არიან გაშვებულები და მეტნაკლები სიმშვიდეს უფევს და აი ამ სედლეცის მონასტერი გახლავთ უმდიდრესი მონასტერი არამხოლოდ ჩეხეთის, არამედ აი იმ ცენტრალური ევროპის. და რით მიაღწია ამას, აი კარგი მარკეტოლოგი რო ეყოლება ნებისმიერ ორგანიზაციას. აქაურმა წინამძღვარმა მე-13 საუკუნეში იმოგზაურა იერუსალიმში და იქედან გოლგოთადან, ანუ იმ მთიდან, სადაც ქრისტე ჯვარს აცვეს, წამოიღო მიწა. რამდენი წამოიღო, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ მონასტერს ჰქონდა თავისი საკმაოდ ძალიან დიდი ზომის სასაფლაო და ამ სასაფლაოზე მიმოაპნია ეს მიწა და გამოაცხადა, რომ ეს სასაფლაო დღეის ამას აქედან არის წმინდა მიწა და ვინც ამ სასაფლაოზე დაიგრძალება, ყველა სული მოხდება სამოთხეში. რა თქმა უნდა, იხულა მოსახლეობამ, მდიდარმა მოსახლეობამ, გამოცხადებული იყო კონკურსი, ვინც დაასაფლავებდნენ და ადამიანები თელ თავის ქონებას, თელ თავის მიწებს, სახლებს დებდნენ, რომ მოხვედრილიყვნენ ამ მიწაზე დასასაფლავებლად და ხშირად თავიანთ შავმავლობას კაპიკის გარეშე ტოვებდნენ. ეხლა წარმოგიდგენიათ, რომ ეს მონასტერი რა ფულად იყიდდა ამ მანუსკრიპტს, ხო? მაგრამ დგება მე-14 საუკუნე, აქ იწყება ამ მონასტრის კიდევ ერთი უცნაური ვირაჟი ისტორიაში. მე-14 საუკუნის შუა წლებში ევროპას თავს ატყდება შავი ჭირის პანდემია. იგი ევროპის მოსახლეობის 2/3-ს ანადგურებს. რა თქმა უნდა, აქაური მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზეც ცხოვრებები იღუპებიან, ოჯახებიანად იღუპებიან და ყველას უნდა ამ სასაფლაოზე მოხვედრა, წინასწარ იბევებენ ადგილებს და მიწა ხო რამდენი უნდა იყოს ეს სასაფლაო, აღარ არის ადგილი. და ბერებმა ასეთი რამ მოიგონეს, ისინი თლიანად ამოიღეს თუ კი რამე ძველი საფლავები იყო, აქედან ძვლები ამოიღეს, თუმცა არ გადაუყრიათ, იგი ეგრეთ წოდებულ ოსიარიუმებში, ლათინურად ძვალს ნიშნავს ოსიანარიუმი საძვალეს და იმ საძვალეში დააგროვეს. დაახლოებით როგორც ვარაუდობენ, აქ იყო 30,000-მდე ძვლის ფრაგმენტი. შვარცენბერგების ოჯახი იყო, რომელიც ამ ადგილებს განაგებდა და როდესაც მათ ნახეს ამდენი ძვალი მიუსაფრად მიყრილ-მოყრილი 1870 წელს, აგენ მე-19 საუკუნეში, ხის მჭრელსა და დეკორატორს ფრანტიშეკ რინტს დაავალეს, რომ ამ დიზაინერი იყო რა ტიპი, ინტერიერის დიზაინერი. დაავალეს, რომ ამ ძვლებიდან რაღაცა გაეკეთებინა და მანაც გააკეთა რა. ჯერ ქლორში გაათეთრა ეს ძვლები, შემდეგ კი მათგან საოცარი შოკის მომგვრელი გოთიკური დიზაინი შექმნა. მისი ხელმოწერაც კი ამ კედელზე არის დატანილი და იგი ადამიანის ძვლებით არის აწყობილი. და ასე შეიქმნა ადამიანის ძვლებისგან ყველაზე ცნობილი და შთამბეჭდავი საყდარი, სედლეცის კოსტენიცა, რომელსაც ხშირად ძვლების ეკლესიასაც უწოდებენ. კაპელის ინტერიერი გაფორმებული არის 40,000-მდე ადამიანის ჩონჩხით. ძვლები აქ მხოლოდ კი არ აწყვი, არამედ შექმნილი არის დეკორაციები და ავეჯი, გიგანტური ჭაღი, შვარცენბერგების გერბი, დეკორატიული თასები და გირლანდები, კედლები, თაღები, საკურთხეველი, აი ყველაფერი აბსოლუტურად არის ადამიანის ძვლებისგან გაკეთებული და ეს პერფორმანსი, თუ შეიძლება ასე დავარქვათ, ქრისტიანობის მთავარი კონცეფციის გამომხატველია. memento mori, ანუ გახსოვდეს სიკვდილი. ანუ იფიქრეთ სულზე, სანამ ცოცხლები ხართ. იმიტომ რომ სიკვდილი მაინც მოვა, ამბობს ეკლესია. სედლეციდან მანუსკრიპტმა გადაინაცვლა ბოჰემიის დედაქალაქ პრაღაში. და როგორ მოხდა ეს? 1594 წელს საღვთო რომის იმპერატორმა რუდოლფ მეორემ, რომელიც ოკულტიზმით, კაბალითა და ალქიმიით იყო შეპყრობილი, შეიტყო ეშმაკის ბიბლიის არსებობის შესახებ.
რუდოლფზე ამბობდნენ, რომ იგი საოცრად გამჭრიახი მმართველი იყო და პარალელურად აბსოლუტური გიჟი იყო. გიჟი არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მას როგორც ვარაუდობენ, სტანჯავდა კლინიკური დეპრესია. და მის განსაკარებლად იგი აგროვებდა უცნაურ არტეფაქტებს. და სწორედ რუდოლფმა გადაიტანა წმინდა რომის იმპერიის დედაქალაქი ვენიდან პრაღაში. მან აქ მთელი ევროპის მასშტაბით ეკლესიის მიერ დევნილ მეცნიერებს უხმოდა საუკეთესო პირობები შეუქმნა სამუშაოდ. მის კოლექციებში მოხვდა ტელესკოპები, სხვადასხვა მექანიზმები, სათვლელი მანქანები, ქირურგიული ინსტრუმენტები, ასევე იგი ინტერესდებოდა მისტიკით, ოკულტური პრაქტიკებით, ალქიმიით, კაბალით. მის კარზე ძალიან ხშირად ნახავდით ერეტიკოს მეცნიერებს, ქირურგებს, რომლებიც მის თვალჭრინ ჭრიდნენ გვამებს და აჩვენებდნენ მას ადამიანის შინაგან აგებულებას. ასევე რა ძალიან საინტერესოა ებრაელ რაბინებს და კაბალისტებს, ასტრონომებს, ასტროლოგებს, სწორედ ამ დროს შეიქმნა გოლემი, რომელიც დღემდე დააბიჯებს, როგორც ამბობენ პრაღის ქუჩებში და სწორედ პრაღამ ამ დროს მიიღო ის განუმეორებელი ხიბლი, ის განუმეორებელი მისტიკა, რომელიც ამ ქალაქს აქვს და ჩემი უსაყვარლესი ქალაქების ალბათ პირველ სამეულში თუ არა ორეულში მაინც შედის. საოცარი ქალაქია, საოცარი სილამაზის და ისე ვიმეორებ ყველა სახლს განსაკუთრებით აი ძველ ნაწილში რაღაც განუმეორებელი მისტიური სული აქვს მის. და რუდოლფ მეორე რომ არა, ძალიან ბევრი რამაც ევროპული მეცნიერებების განვითარება შეუწყო ხელი, უბრალოდ განადგურდებოდა ეკლესიის მიერ და ამის გამო ჩვენ მას მადლობა უნდა უთხრათ. და მან გამოიყენა რა მთელი თავისი გავლენა, ბერები აიძულა რომ წიგნი მისთვის ეთხოვებინათ. რა თქმა უნდა არ დაუბრუნა და იგი მოათავსა კუნსტკამერაში, ანუ ხელოვნებისა და უცნაურობების კაბინეტში. სადაც ამან წიგნთან ერთად იყო ძვირფასი ქვები, ანატომიური ანომალიები, იყო ჟიური არტეფაქტები, სხვა ქვეყნებიდან ჩამოტანილი უცნაურობები და ასე შემდეგ. არ ვიცი რას დავაბრალოთ, მაგრამ ამ ბიბლიის შეძენიდან ძალიან მალე რუდოლფს გონება დაებინდა, როგორც ამბობენ, იგი გადავარდა აბსოლუტურ შავ მელანქოლიაში და ამ დროს ძმამ ჟარგონით აახია ძალაუფლება. რაღაც მომენტში რუდოლფი აზზე მოვიდა, იგი გამოვიდა პრაღის მაცხოვრებლებთან და ასე მიმართა: მე თქვენ წარმატება მოგიტანეთ, მე თქვენ ევროპაში საუკეთესო ქალაქი გაჩუქეთ, მე თქვენ სამუდამო დიდება მოგანიჭეთ. თქვენ კი ისე მომექეცით, როგორც მაწანწალა ძაღლს. წყეულიც იყოს ეს უმადურთა ქალაქი. ამ სიტყვების შემდეგ რუდოლფი ერთ კვირაში გარდაიცვალა და სამწუხაროდ მისი წყევლა ახდა. ძალიან მალე რუდოლფის სიკვდილიდან ცოტა ხანში დაიწყო 30 წლიანი ომი. გამაპარტახებელი ომი ევროპის ისტორიაში, რომელმაც იმ პერიოდში 8 მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. შვედეთს მართავს 21 წლის დედოფალი ქრისტინა. იგი თავის დროის ერთ-ერთი ყველაზე განათლებული, ისევე როგორც რუდოლფ მეორე, კითხვის მოყვარე და ძალიან ექსცენტრიული მონარქია. მას სურს, რომ სტოკჰოლმი, რომელიც ძალიან ღარიბი არის კულტურული მემკვიდრეობით, ევროპის ინტელექტუალურ ცენტრად აქციოს. და ვინაიდან არ აქვს შვედეთს თავისი ბიბლიოთეკა, იგი აიძულებს თავის ჯარისკაცებს, უпроსორად ოფიცრებს, რომ სადაც კი რამე წიგნს გადააწყდებიან, ყველა წიგნი აუცილებლად უკლებლივ ყველაფერი უნდა წავიდეს სტოკჰოლმში. 1648 წლის 26 ივლისს შვედი გენერალი ჰანს კრისტოფ ფონ კენიგსმარკი იღებს ინფორმაციას, რომ ღამის წვდეათში მას კარს გაუღებენ, კარიბჭეს გაუღებენ და მას ადვილად შეეძლება პრაღის დამორჩილება და მართლაც მოღალატის დახმარებით შვედეთის მცირე რაზმი იჭრება ქალაქის დასავლეთ ნაწილში, მალასტრანა, ასე ქვია ამ ნაწილს და თითქმის უბრძოლველად იკავებს მას. სამეფო სასახლე და კუნსტკამერა მათ ხელში ვარდება და სანამ ქალაქის მეორე ნაწილი, ანუ მდინარეულ ტავას მეორე მხარეს გონს მოეგება, ფაქტიურად პრაღა უკვე აღებულია. სასახლეში შეჭრილმა შვედებმა აღმოაჩინეს რუდოლფ მეორის ზღაპრული კოლექცია და სხვა ნივთებთან ერთად მათ ხელში ჩაუვარდათ რა თქმა უნდა, კოდექს გიგასი. წიგნის ზომამ და მასზე დახატულმა ეშმაკმა, მასში ჩახატულმა უბრალოდ
ჯარისკაცებზე თავზარდამცემი შტაბ-ბიჭდილება მოახდინა, ის მაშინვე შეფუთეს და როგორც კოლექციის უმთავრესი და უძვირფასესი ექსპონატი ცალკე ეტლით წაიღეს. მაგრამ ეს იყო, რა თქმა უნდა, ლოგისტიკური კოშმარი, იმიტომ რომ 80 კილოგრამიანი წიგნი, ეს გიგანტური ხელნაწერი დაუზიანებლად რომ გაეტანათ ჩეხეთიდან სტოკჰოლმამდე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი თავგადასავალი უნდა გადაეტანა მას. საბოლოოდ იგი მოხვდა ჰამბურგში და ჰამბურგიდან უკვე ჰამბურგის პორტიდან იგი უკვე გემით წაიღეს და სტოკჰოლმში დააბინავეს. სტოკჰოლმში იგი სამეფო სასახლის ტრეკრონორის, ანუ იგივე სამი გვირგვინის საპატიო დარბაზში მოათავსეს და საინტერესოა, რომ როდესაც გემი უკვე უახლოვდებოდა სტოკჰოლმს, ამ დროს ხელი მოეწერა ვესტფალიის ზავს, რომლითაც აი ეს გამანადგურებელი, გამაპარტახებელი 30 წლიანი ომი ოფიციალურად დასრულდა. ზავის ერთ-ერთი პუნქტი ითვალისწინებდა იმას, რომ ნაძარცვი ნებისმიერი ნივთი უნდა დაბრუნებულიყო, საიდანაც იგი წაიღეს. კრისტინა კერკეტი კაკალი გამოდგა, უბრალოდ მან განაცხადა, რომ ანუ ძმაო, მე როცა ეს წავიღე, იმ დროს ასეთი მსგავსი რამ ხელმოწერილი არ იყო და ამიტომ მე ამას ხელს არ ვაწერ, სანამ არ შეიტანთ მასში იმ ცვლილებას, რომ მას შემდეგ რაც დამთავრდა ომი, მას შემდეგ თუ გაიძარცვა რამე, ის უნდა დაბრუნდეს და ასე დარჩა წიგნი სტოკჰოლმის სასახლეში. სტოკჰოლმში ჩასულმა დედოფალმა გადაშალა თუ არა ეს წიგნი, მიხვდა რომ რაღაც საოცარი საგანძური იყო და ყველა ოქროვერცხლს ჯობდა, რაც კი, ყოველ შემთხვევაში მისთვის, რაც კი ამ ომში მას მოეპოვებინა და ზოგადად ეს კრისტინა უნდა მოუყვე, უცნაური ტიპი იყო. ბავშვობიდან იგი მამაკაცურ ტანსაცმელს იცვამდა, ზოგადად ქალები მოწონდა, მას ერთი ეტლი წიგნი მიქონდა იქ, სადაც თქვა მიდიოდა და ამის გამო მას უწოდებდნენ ჩრდილოელ მინერვას. მინერვა მოგეხსენებათ, რომაულ ღმერთთა პანთეონში სიბრძნის ქალღმერთის აღმნიშვნელია. ექსცენტრიული იყო, მეთქი რო თქვი, ტყუილა არ მithქვამს. შვედეთი მოგეხსენებათ იყო ამ დროისთვის კაცრად პროტესტანტული ქვეყანა. ეს პროტესტანტი დედოფალი, რომელიც უკვე 22 წელია მართავს საკმაოდ წარმატებულ ქვეყანას, უცებ იღებს კათოლიციზმს. ეს იმას ნიშნავს, რომ იგი ვერ გაჩერდება შვედეთში, აიკრავს გუდანაბადს და წავა რომში და მუდმივ სტუმრად გადაიქცევა რომის პაპის. ძალიან საინტერესოა. მას თან არ წაუღია ეშმაკის ბიბლია, ესეც ძალიან საინტერესოა და 1697 წელს 7 მაისს სტოკჰოლმის სამეფო სასახლეში, ტრეკრონორში საშინელი ხანძარი ჩნდება. ცეცხლი თითქმის მთლიანად ანადგურებს ბიბლიოთეკას. 18,000-ზე მეტი უნიკალური წიგნი დაიწვება. თითქმის 2,000-მდე უნიკალური ხელნაწერი განადგურდება, მაგრამ სასწაულებრივ გადარჩება გიგასის კოდექსი. სასახლის ბიბლიოთეკარმა იოჰან იაკობ ირემ დაინახა, რომ ცეცხლი მის ოთახს უახლოვდებოდა, მან რა თქმა უნდა მოხუცკაცი იყო და ვერ შეძლო 80 კილოგრამიანი წიგნის ხელში აღება, მან დაუძახა სამხედროებმა წიგნი კვლავ ისევე როგორც სადლეცის მონასტრის შემთხვევაში გადააგდეს ფანჯრიდან და დაცემის ძალა იმდენად დიდი იყო, რომ წიგნი ყდიდან ამოვარდა და რამდენიმე ფურცელი ქარმა წაიღო. შემდეგ ეს ფურცლები ადგილობრივმა მოსახლეობამ მოიტანა, თუმცა რამდენიმე მაინც დააკლდა. და ახლა მივადექით იმ საიდუმლოს, რომელიც არ აძლევს მოსვენებას ძალიან დიდი ხანია კვლევარებს. კოდექს გიგასიდან ფიზიკურად არის ამოჭრილი 8 გვერდი, როგორც თქვი, და ეს გვერდები აკლია ზუსტად იმ ნაწილს, რომელიც იწყება ეშმაკის გამოსახულების შემდეგ. არსებობს 3 ძირითადი ვერსია, თუ სად და რატომ გაქრა ეს გვერდები. პირველი ის, რომ ოფიციალური და მატერიალური პერგამენტი ძალიან ძვირფასი მასალა იყო და ძალიან ხშირად მნიშვნელოვანი არაფერი ეწერა, მას აშლიდნენ ხოლმე და შემდეგ ზემოდან ახალს აწერდნენ და ასეთი ხელნაწერები ძალიან ბევრია აღმოჩენილი, 3-4 ჯერ არის გამოყენებული ერთი და იგივე ქაღალდი. მეორე ვერსია ეს გახლავთ რელიგიური ცენზურა, რომ თითქოს თავად ბერებმა, რათა წიგნი განადგურებისგან გადაერჩინათ, თავად ამოჭრეს. ამოხეული კი არ არის. აი თითქოს დანით არის ამოჭრილი, ბასრი დანით ეს 8 გვერდი. და მესამე ვერსია გახლავთ ის, რომ ამ ფურცლებზე იყო სატანასადმი მიძღვნილი ლოცვა,
რომ თითქოს სატანამ აიძულა ჰერმანი ნახატიც გაეკეთებია მისი და შემდეგ მომდევნო გვერდებზე მისადმი მიმძღვნილი ლოცვაც დაეწერა. კოდექსის სრული ვერსიის ძალიან კარგ ხარისხად ნახვა შეგიძლიათ აი ამ ბმულების საშუალებით და მე მინდა უბრალოდ გადავშალოთ კოდექსი და ვნახოთ მისი ზოგიერთი ფურცლის თავისებურება და ზოგადად მისი გაფორმება. კოდექსის გადაშლისას ერთი უცნაურობა გვხვდება. მიუხედავად იმისა, რომ პერგამენტი ოქროს ფასი ღირდა, როგორც გითხარით, გვერდებზე არის უზარმაზარი სიცარიელეები დატოვებული მარჯვენა და მარცხენა მხარეს. რატომ? რომ შეძლებოდათ მომავალში აი ამ ნაწილზე, ამ ცარიელ ნაწილებში შენიშვნების მიწერა. და ასევე ამბობენ, რომ ესო იყო ერთგვარი პრესტიჟის ან სტატუსის მანიშნებელია, ანუ პერგამენტი ძალიან ძვირი ღირს, მე კი ვაკეთებ აი ესეთ რამეს, რომ აი ამ ხელა ადგილს ასეთი ძვირფასი მასალისა ვტოვებ ცარიელს. ხედეთ აი ამ სკრინშოტს, რომ მე-13 საუკუნეში ბერებს უკვე ჰქონდათ საკუთარი ტექსტური მარკერები. ეს ყვითელი ხაზები სხვა არაფერია თუ არა საუკუნეების წინანდელი ჰაილაითერები. აი ჩვენ როდესაც გავუსვამთ ხოლმე ყვითელ ან ვარდისფერ მარკერს რაღაც იმ ადგილებს, სადაც გვინდა რომ ყურადღება გაამახვილოს მკითხველმა. ასე მონიშნა ბერმა ყვითელი საღებავით ჩეხი მეფეების სახელები, რათა მკითხველს მათი პოვნა წიგნის სწრაფად გადაფურცვლისას არ გაჭირებოდა. დიდი ასოები, წითელი ასოები, ეს არის ეგრეთ წოდებული რუბრიკაცია. მარცხნივ კარგად ჩანს გიგანტური E და P და რატომ არის ის წითელი? წითელი მელანი მზადდებოდა სინაბარისგან, ეს არის ვერცხლის წყლის სულფიდი და ასევე მაგნიუმის ტყვიის ოქსიდი. ის საკმაოდ ძვირი ღირდა და გამოიყენებოდა მხოლოდ ეს ექსკლუზიური აქცენტების დასასმელად და რა ფუნქცია ჰქონდა მას? ვინაიდან შუა საუკუნეების წიგნებში არ არსებობდა აბზაცები, ტექსტი ერთიანი მასივით მოედინებოდა, თავების სათაურები უადვილებდა კონკრეტული ადგილის პოვნა. ასევე სამუშაო პროცესში გადამწერი ბერი ჯერ წერდა ძირითად ტექსტს მუქი მელნით, ხოლო დიდი ასოებისთვის ადგილს ცარიელს ტოვებდა და შემდეგ სხვა ბერი, რუბრიკატორი, რომელსაც კარგი ხელი ჰქონდა, წითელი საღებავით ხატავდა ამ დიდ ასოებს. ამ სკრინშოტზე ძალიან საინტერესო რამეები ხდება. გვერდის მარცხნივ ჩვენ ხედავთ გიგანტურ წითლად მოხატულ ასო H-ს. მის გვერდით კი ლათინურად წერია სათაური ჰისტორია, სკრიბერე, ანუ დაწერა, ხელნაწერში შემოკლებით წერია სკრბერე და მათთვის ვინც აპირებს, განიზრახავს დისპოდე ტიბს. და ეს ყველაფერი ერთად იკითხება როგორც ისტორიის წერა ყველასთვის. მარჯვნივ ჩვენ ხედავთ კაცის ფიგურას, რომელიც პირდაპირ მკითხველს უყურებს. ეს გახლავთ თავად იოსებ ფლავიუსი. ბერმა ის გამოსახა როგორც ძველი ბრძენი მეცნიერი, გრძელი თეთრი წვერით, მწვანე მოსასხამით და რაც მთავარია, წვეტიანი ქუდით. ასეთ ქუდს ატარებდნენ იუდეველები, ებრაელები. ამ სკრინშოტზე კი ჩვენ ვკითხულობთ და იყო ასე, მას შემდეგ რაც ალექსანდრემ ფილიპეს ძემ მაკედონელმა, რომელიც პირველი გამეფდა საბერძნეთში, გამოილაშქრა ქეთიმის ქვეყნიდან და დაამარცხა დარიოსი, სპარსთა და მიდიელთა მეფე. და ბოლოს, მაინც ალბათ მივდივართ იმ ორ ძირითად გვერდამდე, სადაც ერთზე დახატული არის ზეციური ქალაქი იერუსალიმი, ხოლო მეორეზე ეშმაკის გამოსახულება. ეს ორი გვერდი, როგორც უკვე ვთქვი, ერთად წყვილად მუშაობს და ბერმა ჰერმანმა ისინი გვერდ სპეციალურად განათავსა, როგორც ერთმანეთის საწინააღმდეგო ცნებები. ჩვენი მოგზაურობა მსოფლიოს ყველაზე იდუმალი ხელნაწერის ლაბირინთებში დასასრულს მიუახლოვდა. 8 საუკუნის განმავლობაში ამ წიგნს თანძდევდა შიში, მისტიკა, საზარელი ლეგენდები. მას უწოდებდნენ ეშმაკის ბიბლიას, მის ფურცლებზე ეძებდნენ წყევლასა და ლოცვას, ხოლო მის მფლობელებს შეშლილობა და ნგრევა ელოდათ. მაგრამ თუ ამ საუკუნოვანი ლეგენდების მტვერს გადავწმენთ, ვიხვდებით, რომ მის უკან არანაირი ლუციფერი არ დგას. მისი ნამდვილი შემოქმედი იყო ადამიანი, ბერი ჰერმანი, დაყუდებული ჰერმანი, რომელმაც საკუთარი ნებით გამოიკეტა თავი ცივ საკანში და უარი თქვა სამყაროს კეთილ დღეობაზე. სწორედ ამაში არის უდიდესი პარადოქსი. მითი ერთღამეში დაწერილ წიგნზე ცდილობს დაგვაჯეროს, რომ ასეთი გრანდიოზული საქმის შესრულება მხოლოდ ზებუნებრივ ბოროტებას შეუძლია და რატომღაც არას იკეთეს. კოდექს გიგა არ გახლავთ უბრალოდ წიგნი. ის არის მე-13 საუკუნის კაცობრიობის გონის უნიკალური
ფოტოგრაფია შეიძლება ითქვას. მაშინ თან არსებობს ყველაფერი, რაც ამ პერიოდში ადამიანმა იცოდა. ანუ ბერმა ჰერმანმა ფაქტიურად ერთ წიგნში მოათავსა მთელი ის ცოდნა, რომელიც ამ დროისთვის იყო დაგროვილი. მიუხედავად იმისა, რომ ბერმა ფაქტიურად მთელი თავისი სიცოცხლე შესწირა ამ წიგნის შექმნას, მან სამაგიეროდ დატოვა ადამიანის გენიის ერთ-ერთი ნიმუში, რომელსაც დღემდე განცვიფრებაში მოვყავართ. იმპერიები დაეცნენ მონასტრები, სადაც ეს წიგნი ინახებოდა, მიწასთან გასწორდნენ, სამეფო სასახლეები დაიწვნენ, მაგრამ კოდექს გიგა გადარჩა. გადაურჩა ომებს, ხანძრებს, ეპიდემიებს, პანდემიებს, რათა ჩვენთვის შეეხსენებინა, რომ ყველაზე ბნელ ეპოქაშიც კი, როდესაც სამყარო შიშითა და პარანოიდაა შეპყრობილი, ადამიანის გონება ყოველთვის ეძებს, გზებს, რომ რაღაც შექმნას, რაღაცა დატოვოს. რაღაც ცოდნა, რომელიც არსებობს, შეინარჩუნოს და მომავალ თაობებს გადასცეს. და ვინც ის იქნება იმ რვა ამოჭრილ დაკარგულ გვერდზე, მართლაც ეწერა ისეთი რამ, რაც ჩვენს წარმოდგენას სრულიად შეცვლიდა სამყაროზე. თუმცა არ ამგონია, ალბათ მაინც ეს ყველაფერი ტექნიკური წუნია და სხვა არაფერი. მე კი მხოლოდ ის გადამჩენია, რომ მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ვინც აქამდე გამომყევით ვიდეოში. არ გამორთეთ იგი დროზე ადრე და არ დაგეძინოთ. ალბათ, რა ვიცი, ჩემთვის ამ სცენარზე მუშაობისას ყველა ფრაგმენტი ძალიან საინტერესო იყო. თქვენ დაწერეთ კომენტარებში, თქვენ განსაკუთრებით რამ დაგაინტერესათ, რაზე გაამახვილეთ ყურადღება. მე კი მინდა კვლავ დიდი მადლობა გადაგიხადოთ. არ დაგავიწყდეთ ჩემი პატივისცემა, მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ დაწეროთ კომენტარი, მოიწონოთ ეს ვიდეო და გადააზიაროთ იგი სოციალურ ქსელებში. ჩვენ ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს ძალიან საინტერესო თემებით, ამიტომ გირჩევთ, რომ გამოიწეროთ არქივისაც გამოწერილი არ გაქვთ და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის, კარგად ვზანდებოდეთ.